მოგესალმებით, თქვენ უყურებთ სტრატეგიული კომუნიკაციების ცენტრის საქართველოს ვიდეო პოდკასტს სახელწოდებით როგორ და რატომ და მე მისი წამყვანი ერეკლი შუბითიძე ვარ. დღეს ვისაუბრებთ ძალიან საინტერესო თემაზე, ვისაუბრებთ კონტრდაზვერვაზე, კონტრდაზვერვის მნიშვნელობაზე, მის ფუნქციებზე და განსხვავებებზე დაზვერვასა და კონტრდაზვერვას შორის. ამ მიმართულებით ჩვენ ყავს ძალიან საინტერესო სტუმარი. დღეს ჩვენი სტუმარი არის ჯერ საქართველოს ინიციატივის თანადამფუძნებელი, GeoCase-ის მრჩეველი და საგარეო დაზვერვის ყოფილი ხელმძღვანელი შალვა ლომიძე. ვიდრე გადავიდოდეთ ძალიან საინტერესო ეპიზოდზე, მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ, რომ სიმართლე გაცილებით უფრო რთულად ვრცელდება ვიდრე დეზინფორმაცია, ამიტომ გთხოვთ, მოიწონოთ ჩვენი ვიდეოები, იაქტიუროთ კომენტარებში და გამოიწეროთ ჩვენი, ანუ საინფორმაციო თავდაცვის ლეგიონის YouTube-ის გვერდი. თითოეული თქვენი ინტერაქცია გვეხმარება ხმა მივაწვდინოთ რაც შეიძლება მეტ ადამიანს. ამიტომ კიდევ ერთხელ გთხოვთ, მოიწონოთ ჩვენი ვიდეოები, იაქტიუროთ კომენტარებში და გამოიწეროთ ჩვენი YouTube-ის გვერდი. დიდი მადლობა რომ გვიყურებთ. დიდი მადლობა შალვა სტუმრობისთვის. ძალიან საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ დღეს. კონტრდაზვერვა, დაზვერვასთან ერთად პოპულარულ კულტურაში შეიძლება ითქვას ძალიან საინტერესო და მიმზიდველი თემა არის. მაგრამ აი ჰოლივუდის ფილმებიდან, რაღაც წიგნებიდან, შპიონების წიგნებიდან იციან ძირითადად რა და როგორ არის. ამიტომ დღევანდელი ჩვენი ეპიზოდის მთავარი მიზანი არის გავაცნოთ საზოგადოებას კონკრეტულად რა არის კონტრდაზვერვა, რითი განსხვავდება დაზვერვასა და დაზვერვისგან, ასე ვთქვათ, რა პრიორიტეტები არის მოქმედების გეგმები როგორ არის და ასე შემდეგ. და ასევე ძალიან საინტერესოა ჩვენთან კონტრდაზვერვა როგორ განვითარდა, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის დროს ძირითადად სუკი KGB იყო ამაზე პასუხისგებელი, კი ბატონო და როგორ განვითარდა, რა მიმართულებებით წავედით, გავაგრძელეთ უფრო საბჭოთა შთამომავლობიდან თუ გადავედით უფრო დასავლურ ყაიდის კონტრდაზვერვაზე და მოდი დავიწყოთ თვითონ ზოგადი მიმოხილვით. რა არის კონტრდაზვერვა? დიდი მადლობა მოწვევისთვის ერეკლე, ასევე მადლობა იმისთვის, რომ ამ ერთობ საინტერესო თემით დაინტერესდი და ვფიქრობ, რომ ჩვენი ვალდებულებაა საზოგადოებამ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია, საზოგადოებას მეტი ინფორმაცია ჰქონდეს იმ სისტემების უსაფრთხოების იმ კომპონენტების შესახებ, რომლებიც უზრუნველყოფენ ჩვენი ქვეყნის ეროვნულ უსაფრთხოებას და მათი ინფორმირებულობა პირველ რიგში გაზრდის სამსახურების პასუხისმგებლობა საზოგადოების წინაშე, ასევე გაზრდის სამსახურების პოტენციალს და შესაძლებლობას შექმნას ის, თქვათ, სისტემა და ქსელი, რაც მათ გაუადვილებს საქმიანობას, უფრო გასაგებენაზე გაიგებს მოსახლეობა თუ რა ტიპის ამოცანების გადაწყვეტას ემსახურება ცალკეული სტრუქტურული ერთეულების საქმიანობა და ასევე გააადვილებს ახალი თაობის, ახალი კადრების მოზიდვა სამსახურში, რომლებიც შემდგომში ჩაერთვებიან იმ ფერხულში, რაც ეროვნული უსაფრთხოების სისტემის უზრუნველყოფასა და გაძლიერებას ემსახურება. ზოგადად კონტრდაზვერვო საქმიანობა არის ერთ-ერთი საკვანძო მიმართულება ყველა ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოების სისტემისა და მისი ძირითადი ამოცანა არის კონკრეტული სახელმწიფოების მიმართ არსებული სადაზვერვო ინტერესების შესახებ ინფორმაციის შეგროვება. ანუ ეს პროცესი მთლიანად ხდება ქვეყნის შიგნით და ქვეყნის შიგნით არსებული ეს სისტემა, კონტრდაზვერვო სისტემა უზრუნველყოფს სადაზვერვო ინტერესების გამოვლენას, პირველ რიგში იმ ქვეყნების გამოვლენას, რომლებიც დაინტერესებულები არიან კონკრეტული სახელმწიფოს მიმართ. შემდგომში რა მექანიზმებს და რა ძალებსა და საშუალებებს იყენებს მოწინააღმდეგე იმისათვის, რათა დაზვერვოს კონკრეტული სახელმწიფო, მოიპოვოს სადაზვერვო ინფორმაცია, საიდუმლო ინფორმაცია, განახორციელოს სხვადასხვა ტიპის ჰიბრიდული ოპერაციები, ეს თანამედროვე ტრენდია, ასე ვთქვათ, სადაზვერვო საქმიანობაში და მოახდინოს ამ მოქმედებების პრევენცია, ანალიზი, შეფასება, წინასწარ განსაზღვროს შესაძლო განვითარების სცენარები და განახორციელოს გარკვეული ტიპის მოქმედებები, რაც, ასე ვთქვათ, ოპერატიულ თამაშად წოდებული პროცესია და აძლევს კონტრდაზვერვო ორგანიზაციას იმის შესაძლებლობას, რომ უფრო სიღრმისეულად შეაღწიოს მოწინააღმდეგის რიგებში და ჰქონდეს ინფორმაცია შესაძლო საფრთხეების, მოქმედებების
შესახებ და შესაბამისად დაგეგმოს შექმნას ის ქსელი, რომელიც უზრუნველყოფს ეროვნული უსაფრთხოების უზრუნველყოფას კონკრეტულად სადაზვერვო საფრთხების თავიდან აცილების თვალსაზრისით. ანუ ასე ზოგადად რო ვთქვათ, კონცადაზვერვო სისტემა პირველ რიგში მისი ნომერ პირველი ამოცანა ეს არის სადაზვერვო აქტივობების გამოვლენა აღკვეთა, პრევენცია და კონტრნაბიჯების გადადგმა, სახელმწიფო შიგნით არსებული სახელმწიფო საიდუმლოების შემცველი ინფორმაციის გაჟონვის თავიდან აცილება, ამ ინფორმაციის მატარებელ პირებთან დაკავშირებით გარკვეული ტიპის მოქმედებების განხორციელება, რათა ისინი დაცული იქნენ სხვა ქვეყნის სპეცსამსახურების სამიზნე აუდიტორიისგან, ასე სამიზნეობისგან, ასევე თანამედროვე გამოვლინება ეს არის კიბერჯაშუშობა, სადაც რომელიც არის ერთ-ერთი აქტუალური ფორმა სადაზვერვო ინფორმაციის მიღებისა, ასევე ეს არის სამხედრო თვალსაზრისით არსებული გარკვეული ტიპის ინფორმაციების დაცვა და უზრუნველყოფა, რომელიც ასევე შემადგენს ანუ სამხედრო კონცადაზვერვო ოპერაციები და ბოლოს ეს არის ჰიბრიდული ოპერაციების კონტექსტში შემავალი სხვადასხვა ტიპის მოქმედებების გამოვლენა, აღკვეთა და ასე შემდგომ. საქართველოს ქართულ რეალობაში ჩვენი სახელმწიფოს მოცემულობაში კონცადაზვერვო სისტემა არის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის შემადგენელი კომპონენტი, არის შიგნით კონდაზვერის დეპარტამენტი და იგი არის პასუხისმგებელი ქვეყნის კონცადაზვერვო პოლიტიკის შექმნაზე, ამ პოლიტიკის გაუმჯობესებაზე, პოლიტიკასთან დაკავშირებული ცალკეული მოქმედებების განხორციელებაზე, სამსახურის კონცადაზვერვო დანაყოფის გაძლიერებაზე, თანამედროვე გამოწვევების პარალელურად და იგი ანგარიშვალდებულია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურისა და შესაბამისად სამსახური ანგარიშვალდებულია აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წინაშე. კი ბატონო. ძალიან საინტერესოა თვითონ ჩვენი კონტრსადაზვერვო, ასე ვთქვათ, შთამომავლობა. საიდან მოვიდა, ანუ საბჭოთა კავშირის დროს როგორ რა სტრუქტურებში იყო ინტეგრირებული ეს ფუნქციები და შემდეგ უკვე საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ როგორ განვითარდა საქართველოში, რა ტრაექტორიით წავედით? საბჭოთა კავშირის დროს სახელმწიფო უსაფრთხოების კომიტეტი, ეგრეთ წოდებული KGB, ეს იყო ის ძირითადი ორგანო, რომელიც პასუხისმგებელი იყო როგორც სადაზვერვო აქტივობებზე, ასევე კონცადაზვერვო აქტივობებზე და ასევე პარალელურად უამრავი სხვა ფუნქცია ჰქონდა, მაგრამ ეს ორი ძირითადი მიმართულება თავმოყრილი და კონცენტრირებული იყო სწორედ რომ KGB-ს შემადგენლობაში, ვიხმარ ამ ტერმინს, ვინაიდან ასე თქვა საზოგადოებისთვის ეს ტერმინი უფრო ცნობილია და ცნობადია. კონდაზვერვა იყო ერთ-ერთი შემადგენელი საკვანძო ფუნქციის აღმასრულებელი დანაყოფი KGB-ს სტრუქტურებში, გვესმის რომ საბჭოთა კავშირის დროს მრავალ სახელმწიფოს ჰქონდა ინტერესი საბჭოთა კავშირის მიმართ, რესპუბლიკების მიმართ და შესაბამისად ეს გამოწვევა საბჭოთა KGB-სთვის იყო ერთ-ერთი ნომერ პირველი ამოცანა. ქართულ რეალობაში საბჭოთა კავშირის დაშლის შემდგომ სხვადასხვა პერიოდი გაიარა კონცადაზვერვო სისტემამ, იგი ყოველთვის იყო ეროვნული უშიშროების სამსახურის სახელები იცვლებოდა, მაგრამ ზოგადად ამ სისტემის შემადგენელი კომპონენტი, ამ სისტემაში კონცადაზვერვო ორგანო უფრო ქმედითი მოქნილი და ასე ვთქვათ აქტიურია, გარკვეულწილად მოხდა საბჭოთა გადმონაშთის დაპარალელება ქართულ რეალობაში, თუმცა დროთა განმავლობაში სახელმწიფოს მიერ გადადგმული გეოპოლიტიკური ნაბიჯებისა და ეროვნული უსაფრთხოების გაძლიერების მიზნით გადადგმული გარკვეული ნაბიჯების პარალელურად ხდებოდა კონცადაზვერვო სისტემის გაძლიერებაც, მისი რეფორმირებაც, ახალი ინოვაციების დანერგვა, ახალი პარტნიორების გაჩენა, ამ პარტნიორების გამოცდილების გაზიარება და ასე ვთქვათ კონცადაზვერვო შესაძლებლობების გაფართოება დასახული ამოცანების გადაწყვეტისთვის. შეიძლება ასე ვთქვათ შეჯამებულად შეიძლება ვთქვათ, რომ პირველ წლებში დამოუკიდებლობის პირველ წლებში ეს იყო საბჭოთა KGB-ს მოდელის მსგავსი მოდელი, იმიტომ რომ იმ პერიოდში არსებული სირთულეებისა და ვთქვათ ქვეყნის ჩამოყალიბების რიგი ფაქტორების გათვალისწინებით შეუძლებელი იყო რაღაც კონკრეტულ მომენტში ეგრევე რეფორმირება, თანამედროვე სისტემებზე გადასვლა, ვინაიდან დაკავშირებული იყო როგორც საკადრო, ასე ფინანსურ, მატერიალურ და სხვა ტიპის პრობლემებთან, მაგრამ ეს პროცესი ვითარდებოდა და დღეის მდგომარეობით შეიძლება ითქვას, რომ დღეს კონცადაზვერვო ორგანიზაცია ჩემი სუბიექტური ხედვით არის ერთ-ერთი საკმაოდ საინტერესო დანაყოფი, დაკომპლექტებული საკმაოდ საინტერესო კადრებით, კარგი გამოცდილების მქონე პერსონებით და
ვფიქრობ, დააქვთ იმის შესაძლებლობა, რომ რეალურად დაინახონ საფრთხეები, შეაფასონ და მიიღონ გარკვეული ტიპის ზომები ეროვნული უსაფრთხოების ინტერესებიდან გამომდინარე. კი ბატონო. შეგვიძლია იმაზე ვისაუბროთ კგბ-ს პერიოდში, რა იყო მათი კონტრდაზვერვის ძირითადი და ყველაზე ეფექტური ინსტრუმენტები? სხვადასხვა ალიანსებიდან მომდინარე საფრთხეებთან დაკავშირებით ჯაშუშური ინტერესების გამოვლენა, მაშინ ასე ვთქვათ, თანამედროვე ტექნოლოგიებით გამოწვეული საფრთხეები ძალიან ცოტა იყო, პრაქტიკულად არ არსებობდა, იყო გარკვეული ტიპის ტექნოლოგიებით ინფორმაციის შეგროვების შესაძლებლობები, თუმცა არა ისეთი, რაც დღეს გვაქვს ჩვენ და ძირითადი ამოცანა იყო დაფუძნებული იყო ადამიანური რესურსებით შესაბამისი ქსელის შექმნა, რაც კგბ-ს აძლევდა დაინტერესების სამიზნე აუდიტორიის შესახებ, სხვადასხვა ქვეყნების ინტერესების არსებობის შემთხვევაში ამ ინტერესებზე ინფორმაციის მიღება და ასეთი ინტერესის მატარებელი უამრავი სახელმწიფო არსებობდა საბჭოთა კავშირის გარშემო და არა მარტო გარშემოც. შესაბამისად, ამ მიმართულებით საბჭოთა კგბ-ს კონცადაზვერვო სისტემას ჰქონდა საკმაოდ დიდი გამოცდილება და შეიძლება ითქვას ერთ-ერთი საუკეთესოები იყვნენ ამ თავისი ამოცანის გადაწყვეტაში. თუმცა პოლიტიკური მდგენელის და ზოგადად საბჭოთა კავშირის სისტემის პოლიტიკური სისტემის ამოცანებიდან გამომდინარე გარკვეულწილად და შეიძლება ითქვას დიდწილად ეს სისტემა დაკავშირებული იყო პოლიტიკური ამოცანების გადაწყვეტასთანაც. თუმცა ეს არ გამორიცხავს იმას, რომ კლასიკური გაგებით სპეციფიური საკითხების ამოცანაც ერთ-ერთი საკმაოდ დიდი მიმართულება იყო კგბ-ს კონტრსადაზვერვო სისტემაში. მათ ისინი საფრთხეს ხედავდნენ დასავლეთის ქვეყნებიდან, ბუნებრივია, ვინაიდან თვლიდნენ, რომ დასავლეთის სამყარო მიზანმიმართულად ცდილობს საბჭოთა კავშირის სისტემის რღვევას, ნგრევას და მის დასუსტებას. არსებობდა რეგიონში ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებიდან ინტერესი, შორეული აღმოსავლეთიდან ინტერესი და შესაბამისად ეს ინტერესები დღესაც არსებობს ბუნებრივია და შესაბამისად საბჭოთა კგბ-ს კონტრდაზვერვის სისტემა შეიძლება ითქვას მოქნილი იყო, მაგრამ მან რამდენად შეძლო სახელმწიფოს ეროვნული უსაფრთხოების უზრუნველყოფა და რა წვლილი მიუძღვის ამ უსაფრთხოებაში, ეს უკვე მედლის მეორე მხარეა. ფაქტია, რომ საბჭოთა კავშირი დაირღვა, დაინგრა, მაგრამ ამაში კონკრეტულად თქვა, მხოლოდ უსაფრთხოების სამსახურის ან კგბ-ს და დანაშაულება ალბათ არასწორი იქნება, ეს ალბათ სხვადასხვა ტიპის სხვა ფაქტორებით იქნა გამოწვეული, შესაბამისად სპეციფიური თვალსაზრისით კგბ-ს ჰქონდა იმის პოტენციალი, რომ მას ჰქონოდა ინფორმაცია, პოტენციალიც არა, რეალურად ეს ასეც იყო, ჰქონოდა ინფორმაცია თუ რა ტიპის საფრთხების წინაშე იდგა ზოგადად საბჭოთა კავშირის, ასე ვთქვათ, უსაფრთხოების სისტემა. მე ვფიქრობ, რომ საბჭოთა კავშირის, ასე ვთქვათ, კგბ-ს სპეციფიური ამოცანების გადაწყვეტაში ჰქონდა წარმატებები, როგორც დაზვერვის, ასევე კონტრდაზვერვო საქმიანობის გადაწყვეტის დროს, თუმცა მან ვერ უზრუნველყო საკუთარი, ასე ვიტყვი, ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოება და მისი რღვევა და ნგრევა გამოწვეული იყო სხვა ფაქტორებით. შეიძლება შევადაროთ საბჭოთა კონტრდაზვერვის ტრადიცია, დასავლური კონტრდაზვერვის ტრადიციას, იმიტომ რომ როგორც მე ვიცი, სტრუქტურულადაც არის განსხვავებები, როდესაც საბჭოთა კავშირში დაზვერვა და კონტრდაზვერვა ერთ ინსტიტუციაში იყო, დასავლეთში ეს არ არის მიღებული წესი. და რამ განაპირობა ეს წესები და შემდეგ უკვე თვითონ რუსეთმაც და ჩვენთანაც უკვე დაიყო ეს ფუნქციები და რამ განაპირობა ეს გაფრთხილება? თანამედროვე რუსეთის ფედერაციაში დაზვერვისა და ასე ვთქვათ უსაფრთხოების ბლოკი გაყოფილია, დაზვერვის სამსახური ჩამოყალიბებულია დამოუკიდებელ სახელმწიფო სტრუქტურულად ერთეულად და ასე ვთქვათ კგბ-ს მემკვიდრეობა გადაიბარა უსაფრთხოების ფედერალურმა სამსახურმა, ძირითად ნაწილში ეგრეთ წოდებული FSB. დასავლეთის ქვეყნებში დღეის მდგომარეობით ეს ნამდვილად ძირითად ნაწილში ასია, რომ დაზვერვისა და უსაფრთხოების სისტემები და მათ შორის კონტრდაზვერვო სისტემა, რომელიც უსაფრთხოების სისტემის შემადგენელი ნაწილი ცალ-ცალკეა, ეს განაპირობა იმან, რომ პირველ რიგში პოლიტიკურ ხელმძღვანელობას უნდა ჰქონდეს განსხვავებული ხედვა და განსხვავებული დამოკიდებულება. ფუნქცია არის რეალურად სხვადასხვა. ერთი არის თავდაცვის რეჟიმში მომუშავე კონკრეტული სისტემა, მეორე არის თავდასხმით რეჟიმში, ასე სიმბოლო სამოქალაქო ენაზე რო ვთქვათ, თავდასხმით რეჟიმში მომუშავე. თავდასხმის რეჟიმში მას ძირითადად დაზვერვის აქტივობებს გულისხმობ.
ეს არის გარკვეულწილად შიდა პოლიტიკური და საზოგადოებრივი კულტურა, საჭიროებებმაც განაპირობებს, რომ დაზვერვითი სადაზვერვო ამოცანების განმახორციელებელი ორგანოები უნდა იყვნენ დამოუკიდებლად, იმიტომ რომ ეს სპეციფიურია და ცოტა არა, ძალიან განსხვავებული, ასე ვთქვათ, ფუნქციის აღმასრულებელი დანაყოფებია. კონცადაზვერვო ორგანიზაცია ეს არის საკუთარი ქვეყნის ტერიტორიაზე მოქმედი, მორალურად და ფსიქოლოგიურად და სამართლებრივად გარკვეულწილად პრივილეგირებულ მდგომარეობაში მყოფი სისტემა, რომელიც მოქმედებს თავის ქვეყნის ტერიტორიაზე, მას არა აქვს ისეთი ტიპის შეზღუდვები, როგორიც აქვს მაგალითად სადაზვერვო დანაყოფს და შესაბამისად ეს ფსიქოლოგიური მომენტი, მორალური მომენტი და სამართლებრივი გარემოება განასხვავებს ამ ორ მიმართულებას ერთმანეთისაგან. დღეს მდგომარეობით დასავლეთის ქვეყნების უმრავლესობაში საერთოდ ჩვენ გვაქვს სწორება, ეს სისტემები არის ცალ-ცალკე, ფაქტია, რომ ეს სისტემები ცალ-ცალკე უფრო ეფექტიანად მუშაობენ და ვფიქრობ, ეს ასე დარჩება ტრადიციულად, ვინაიდან პოლიტიკური ხელმძღვანელობაც, საზოგადოებაც მიხვდა, რომ ეს არის სხვადასხვა ამოცანის, სხვადასხვა სამართლებრივ ჩარჩოებში მოქცეული სისტემების სხვადასხვა მიმართულებით მომუშავე დანაყოფები. და შესაბამისად, ჩვენ როდესაც ქართულ მაგალითს ვსაუბრობთ, ეს სისტემა გარკვეული პერიოდის წინ ქართულ რეალობაშიც იყო სხვადასხვა, იყო დაზვერვის სამსახური, იყო დამოუკიდებელი სახელმწიფო სტრუქტურული დღეს ერთეული და დღეს გვაქვს ის მოდელი, რომელიც ეროვნული უსაფრთხოების სისტემას აერთიანებს კონცადაზვერვო აქტივობებს, ანტიტერორისტულ აქტივობებს, სხვა ტიპის აქტივობებს და მათ შორის სადაზვერვო აქტივობებს აერთიანებს ერთი კონკრეტული კოლგის ქვეშ. ვფიქრობ, რომ ეს აუცილებლად შესაძლებელია და სადაზვერვო აქტივობები გამოსატანია გარეთ, ასე ვთქვათ, დამოუკიდებელ სახელმწიფო სტრუქტურულ ერთეულად და კონცადაზვერვო ორგანიზაცია, კონცადაზვერვო სისტემა არის გასაძლიერებელი შიგნით, ვინაიდან ქართულ რეალობაში ის გამოწვევები, რომლებიც იყო, რომლებიც დღეს არის და რომლებიც აუცილებლად მომავალში იქნება, საჭიროებს კონცადაზვერვო სისტემის თანამედროვეობაზე მორგებას, მის ასე ვთქვათ, განვითარებას თანამედროვე გამოწვევების პარალელურად და ამისათვის საკმაოდ კარგი და საინტერესო საფუძველი არსებობს დღის მდგომარეობით. მას უბრალოდ ხელშეწყობა სჭირდება იმისათვის, რათა მან შეძლოს მიზნების ამოცანების და შეფასებების სწორად ეფექტურად და მოკლებადაში განხორციელება. დიახ, ძალიან საინტერესოა, რომ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ მე კონკრეტულად ხლა თავდაცვაზე ვიტყვი. ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის დასავლურ ქვეყნებს, ამერიკის შეერთებულ შტატებს, ბლოკებს, როგორც არის ევროკავშირი და ნატო, სხვადასხვა ინსტიტუციების განვითარების მიმართულებით. ამერიკას ლომის წვლილი აქვს ქართული ჯარის განვითარებაში, შეიარაღებაში, ეკიპირებაში, საწვრთნელი სისტემების ჩამოყალიბებაში, ისევე როგორც ზოგადად ნატოს განსაკუთრებით 2014 წლიდან ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ფარგლებში განხორციელებული ძალიან დიდი და სერიოზული რეფორმების მიმართულებით. გვაქვს თუ არა ასეთი ტიპის ტრენდი, ახლა ჩვენ ნაკლებად ვიცით სადაზვერვო და კონტრსადაზვერვო საქმიანობაზე, იმიტომ რომ პრეს-რელიზები არ იწერება ხოლმე მაინდა-მაინც და გვაქვს თუ არა დაახლოებით იგივე ტრენდი დასავლური ჩართულობის ინსტიტუციების გამყარების მიმართულებით სადაზვერვო და კონტრსადაზვერვო მიმართულებებზე. კონკრეტიკისაგან თავ შევიკავებ, დასავლეთ პარტნიორებთან თანამშრომლობა ჩვენ გვაძლევდა იმის შესაძლებლობას, უსაფრთხოების სისტემას აძლევდა იმის შესაძლებლობას, რომ სისტემას, ორგანიზაციას დაენახა თუ რა ტიპის იმ კონკრეტულ მომენტში რა ტიპის გამოწვევები არსებობდა გლობალურად უსაფრთხოების კონტექსტში. შესაბამისად, ამის დანახვა შენ გაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ შენ შიგნით კარგად შეაფასო სიტუაცია, დაენახო შენი სისტემის უარყოფითი, სუსტი და ძლიერი მხარეები და შესაბამისად შექმნა რეფორმის მოკლებადიანი ან გრძელვადიანი პროექტები, პროგრამები, რაც შენ გაძლევს სამსახურში შიგნით განვითარების, ქვეყანაში შიგნით განვითარების შესაძლებლობას, სამსახურის განვითარების შესაძლებლობას. კონცადაზვერვო საქმიანობა და მათ შორის სადაზვერვო საქმიანობა იმდენად სენსიტიურია, რომ ამ თემაში პარტნიორებთან თანამშრომლობა საკმაოდ დიდ სიფრთხილეს მოითხოვს. მაგრამ პარტნიორები გაძლევენ შენ შესაძლებლობას, რომ რეალურად ხელი შეგიწყონ, დაგანახონ სხვა ქვეყნებში არსებული გამოწვევები, თანამედროვე ტექნოლოგიების
შესწავლისა და მისი საქმიანობაში დანერგვის შესაძლებლობა და შემდგომში შენ უკვე გაქვს ლოკალურად ამის განვითარების პოტენციალი და დიდი რესურსი, მათ შორის ცოცხალი კადრების მომზადება, გადამზადება, ეს არის საკვანძო, ჩვენ ვიცით, რომ რაც უნდა პროგრამები ვწეროთ, გეგმები და ასე შემდგომ ხედვები გქონდეს, ამას ყველაფერს სჭირდება ცოცხალი ადამიანური რესურსი, განათლებული კადრები და არა მარტო თეორიულად, მათ შორის პრაქტიკულ ნაწილში ცოდნის და უნარების მქონე ხალხი, რომლებმაც უნდა შეძლონ ამ გეგმების პრაქტიკული რეალიზაცია. სხვა შემთხვევაში ეს გეგმების და ასე ვთქვათ, ხედვებიც იქნება ფურცელზე არსებული კონკრეტული წინადადებები და მეტი არაფერი. აქედან გამომდინარე, კადრების გადამზადება, თანამედროვე ტექნოლოგიებთან წვდომის შესაძლებლობა, არსებული თანამედროვე გამოწვევების შესახებ ინფორმაცია, ამ სისტემაში შემავალი დანაყოფების ხელმძღვანელ პირებს, ზოგადად უსაფრთხოების სისტემაზე პასუხისმგებელ ლიდერშიპს აძლევს კარგ შესაძლებლობას დაენახოს დღეს რა მდგომარეობაშია სისტემა, ხვალ შესაძლო რა მდგომარეობაში შეიძლება აღმოჩნდეს სისტემა და შესაბამისად იგი აფასებს საკუთარი ძალებისა და შესაძლებლობებს, რეალურ შესაძლებლობებს, პოულობს იმ პუნქტებს თუ ვთქვათ არხებს, სადაც შეიძლება მან ითანამშრომლოს პარტნიორებთან, სტრატეგიულ პარტნიორებთან და პარალელურად ავითარებს საკუთარი ძალებისა და საშუალებების პოტენციალს გამოწვევებთან ეფექტიანი ბრძოლის ნაწილში. კი ბატონო. ძალიან სახით შემიძლია ვთქვა, რომ დაზვერვისა და უსაფრთხოების სფეროში, კონცადაზვერვო აქტივობების სფეროში სტრატეგიულ პარტნიორებთან, ხაზგასმით ვიტყვი, სტრატეგიულ პარტნიორებთან თანამშრომლობის გარეშე ჩვენ ვერ შევძლებთ იმ ამოცანების გადაწყვეტას, რომლის წინაშეც დგას დღეს ვერც ჩვენ და ვერც ერთი ქვეყანა ვერ შეძლებს საკუთარი ამოცანების გადაწყვეტას. ეს სისტემა თუ ვიტყვით მაგალითად კგბ-ს და საბჭოთა კავშირის დროს თუ ეს სისტემა იყო ჩაკეტილი, დახურული და რაღაცა ასე ვთქვათ, განსაკუთრებული საიდუმლოების ქვეშ მოქცეული სისტემა თანამედროვე გამოწვევებმა, თანამედროვე პარტნიორმა ურთიერთობებმა, გლობალურმა სიტუაციამ განაახლა ეს თემები და შესაბამისად დღეს რაც უფრო მეტი მეგობარი ჰყავს კონკრეტული სფეროს ან კონკრეტული მიმართულებით, მით უფრო მარტივად შენ შეგიძლია თავი დააღწიო ეროვნულ უსაფრთხოების სისტემებთან დაკავშირებულ რისკებს და შექმნა ეფექტიანი სიტუაცია სამომავლოდ გამოწვევებთან სწორი ბრძოლისათვის. კი ბატონო. ჩვენ რამდენიმე გადაცემის წინ ჩავწერეთ ეპიზოდი კიბერუსაფრთხოებაზე და როგორ შეცვალა ხელოვნურმა ინტელექტმა და კიბერსივრცემ ძალიან ბევრი მიმართულებით სიტუაცია. ჩვენ წინა ეპიზოდში რაც გვქონდა ერთად, ასევე ვისაუბრეთ, რომ სადაზვერვო საქმიანობაც ტრანსფორმირდა, ასე ვთქვათ, თანამედროვე სამყაროში, თანამედროვე ტექნოლოგიების გათვალისწინებით. ძალიან საინტერესოა შევადაროთ, რა გავლენა იქონია ამ ყველაფერმა კონტრსადაზვერვო საქმიანობაზე, იმიტომ რომ ადრე, როდესაც ინდივიდუალურ ადამიანი შპიონი, ასე ვთქვათ, იყო გამოსაჭერი, გამოსავლენი, ეხლა ცოცხალი ადამიანი, ეხლა უფრო ვირტუალურ სამყაროში გადაინაცვლა ბევრმა აქტივობამ და რა პრობლემებს ქმნის ეს და რა შესაძლებლობებს თუ შეიძლება ფორმულა არის მარტივი, თუ სადაზვერვო ორგანიზაცია არ ვისაუბრებ საქართველოს, ზოგადად ვისაუბრებ, თუ ფორმულა არის მარტივი, თუ სადაზვერვო ორგანიზაცია საკუთარ საქმიანობაში იყენებს თანამედროვე ტექნოლოგიებს, იმ ვირტუალურ სივრცეს, რომელიც დღეს არის ჩვენი ცხოვრების ერთ-ერთი საკვანძო შემადგენელი, სადაც არის ინფორმაცია, რომლებიც წარმოადგენენ სადაზვერვო ორგანიზაციის დაინტერესების ასე ვთქვათ, სფეროს, არ დავკონკრეტები რა თემებია, მაგრამ ფაქტია, რომ ვირტუალურ სამყაროში არსებობს ინფორმაცია, რომელიც არის სადაზვერვო ორგანიზაციების დაინტერესების საკითხი. შესაბამისად, კონცადაზვერვო სისტემა ვალდებულია მოერგოს ამ რეალობას, მოერგოს ამ მოცემულობას და მანვე შიგნით დანერგოს ის დამზღვევი ნაბიჯები და მექანიზმები, რაც უზრუნველყოფს სადაზვერვო ორგანიზაციებიდან, ასე ვთქვათ, ვირტუალურ თანამედროვე ტექნოლოგიების სივრცეში არსებულ გამოწვევებთან ეფექტიან ბრძოლას. ეს ავალდებულებს კონცადაზვერვო სისტემას დანერგოს მის საქმიანობაში გარკვეული ტიპის მოქმედებები, რომლებიც გაამარტივებს მის ინფორმირებულობას და მის მოქმედებას, ეფექტიან მოქმედებას სხვადასხვა ქვეყნებიდან მომდინარე საფრთხების ამ კიბერსივრცეში არსებული საფრთხების შესახებ ინფორმაციის მიღებას.
გაამარტივებს ამ საინფორმაციო თუ ურთიერთჭიდილის პროცესში შესაბამისი ოპერაციების განხორციელებას. მართალი ბრძანე, როდესაც თუ თქვათ პირობითად 30-40 წლის წინ საუბარი იყო ცოცხალი ადამიანისთან დაკავშირებული საკითხების გადაწყვეტას, ანუ რომელიღაცა X ქვეყანა მაგალითად სხვა ქვეყანაში აგზავნიდა ადამიანს, რათა მას მოეპოვებია ინფორმაცია კონკრეტულად სხვა სამხედრო ობიექტის ადგილმდებარეობისა თუ რაღაცა მათი დაინტერესების სხვა საკითხებთან დაკავშირებით, დღეს ამ ინფორმაციის მიღება შეიძლება როგორც პირდაპირ, ასევე манипуляციით, სოციალურ ქსელებში, სხვადასხვა არხებში, დამოკიდებული არის, როგორ მოქმედებს მეორე მხარე, რა ტიპის ტექნოლოგიებს იყენებს, რამდენად მოქნილია მისი მოქმედების, თქვათ ასე თუ კოეფიციენტი და ამ პროცესში კონსადაზურო ორგანიზაციაც ვალდებულია დაინახოს რა ტიპის ნიშნები არსებობს იმისათვის, რომ რომელიღაცა X ორგანიზაცია, X პირი, ან X ქვეყანა რაღაცა კონკრეტული დაინტერესების ჯგუფის პირთა ან რაღაცა პროცესის მიმართ რა ტიპის მოქმედებებს ამხორციელებს. ანუ რეალურად რო ვთქვათ, თუ სადაზურო ორგანიზაცია თავის საქმიანობაში იყენებს კიბერსივრცეს, კონსადაზურო ორგანიზაციამ თავის საქმიანობაში უნდა გამოიყენოს კიბერსივრცე, რათა მათი შეჯახების ასე პირობითად ჭყალებში შეჯახების ადგილი იყოს ერთი და იგივე სივრცე, რათა ერთმაც და მეორემაც შეძლოს საკუთარი ამოცანის გადაწყვეტა. აი აქ სწორედ იმ თემას უბრუნდები, როდესაც კონსადაზურო ორგანიზაცია მოქმედებს, მას აქვს ის მორალური უპირატესობა, რომ ის მოქმედებს თავის, ასე ვთქვათ, სამოქმედო სივრცეში, ანუ საკუთარი ქვეყნის ტერიტორიაზე და მას გაცილებით მეტი მორალური შესაძლებლობა, პოტენციალი და ტექნიკური ადამიანები და სხვა ტიპის შესაძლებლობები გააჩნია, იგი თავისუფალია გარკვეული ტიპის მოქმედებებში. და დამოკიდებულია, რამდენად სწორად ხედავს ამ გამოწვევას. მეორე მხრივ, დაზვერვის სამსახურმა იცის, სადაზვერვო ორგანიზაციამ იცის, რომ ასეთი გამოწვევის წინაშე დგას და ისიც მოქნილია და ცდილობს შეფარვით, ფარულად, სხვისი სახელით, სხვისი ქვეყნის დროშით, რა ვიცი, როგორ ჩადე, ყველანაირი მექანიზმებით განახორციელოს ის ნაბიჯები, რათა შეძლოს ამ ამოცანის გადაწყვეტა. თანამედროვე კიბერსივრცე, ეს არის ასე ვთქვათ, უსაფრთხოების სისტემების დაზვერვის ორგანიზაციებისა და სხვა უსაფრთხოების სისტემების ეფექტიანი ჭიდილის ველი, ასე შეიძლება ვთქვათ და თუ გავითვალისწინებთ მაგალითად ავიღებთ რუსეთ-უკრაინის ომს, ფაქტია, რომ კიბერჯაშუშობა და კონსადაზვერვო მოქმედებები ამ სივრცეში, ამ სამყაროში საკმაოდ საინტერესო შედეგებს იძლევა და ერთი ძა მეორე სახელმწიფოც ცდილობენ ამ სივრცეში მათთვის საინტერესო ინფორმაციის მოპოვებას, ჰიბრიდული აქტივობების განხორციელებას, მოსახლეობაზე ზემოქმედების მოხმენას, კონკრეტული მესიჯების, კონკრეტული ამოცანების გადაწყვეტისთვის და პარალელურად უსაფრთხოების სისტემა ცდილობს პრევენციული ღონისძიებები მიიღოს, ან ჩაატაროს სადაზვერვო აქტივობები, რათა შეზღუდოს ეს მოქმედება. ჩვენ ახლა უამრავი ფაქტი არსებობს, ვინაიდან ეს ასე ცხელი თემაა, რომ რუსეთი ცდილობს უკრაინასთან მიმართებაში ამ განვლილი რამოდენიმე წლის განმავლობაში, შეიძლება თელი დეკადის განმავლობაში აქტიური პოზიციები განეხორციელება და ეწარმოებინა აგრესიული სადაზვერვო აქტივობები და მათ შორის ჩვენ ხედავთ უკრაინა რა ტიპის მოქმედებებს ახორციელებს და რამდენად წარმატებულია და ეს შეიძლება იყოს რეალური სადაზვერვო აქტივობების 30-40, მაქსიმუმ 60%. ჯერ კიდევ ბევრი გვაქვს წინ სანახავი, იმიტომ რომ არსებობს ესეთი პრაქტიკაც, რომ რაღაც კონკრეტულ მომენტში შეიძლება რაღაცა სისტემა, რაღაცა კონკრეტული პროცესი იყოს დაკონსერვებული, ვინაიდან იგი სხვა დროს, სხვა ვითარებაში, სხვა ამოცანის გადაწყვეტას ემსახურებოდეს. ცოცხალი მაგალითი, რაც ჩვენ მოგვცემს შესაძლებლობას ვისწავლოთ, თუ თანამედროვე სისტემაში საქართველოს ნომერ პირველი მტერი რუსეთი რა ტიპის მოქმედებებს ახორციელებს სადაზვერვო მიმართულებით. ის არის რაც დღეს ხდება უკრაინაში და უნდა დავინახოთ როგორ მოქმედებს ამ გამოწვევებთან უკრაინის უსაფრთხოების სისტემა, SBU და რა ტიპის მოქმედებებს ახორციელებენ ეს როგორც ადამიანური აგენტურული აქტივობების გამოვლენის მიმართულებით, მას შორის კიბერსივრცეში არსებული გამოწვევების გამოვლინებისა და მათ წინააღმდეგ მოქმედებების განხორციელებისათვის ეს არის თვალსაჩინო სამაგალითო მაგალითი ჩვენთვის, რათა მივიღოთ ხედველობაში, ვისწავლოთ რაც შეიძლება მეტი და დავეწიოთ იმ პროცესს, რომელიც დღეს რეალურად ჩვენი შავი ზღვის რეგიონში შეიძლება არსებობდეს. ძალიან საინტერესო თემა ახსენე, ხა SBU-ს თემას მინდა შევეხოთ, სანამ გავაგრძელებთ სხვა თემაზე.
ესეთი კითხვა მიჩნდება ხოლმე, რომ თანამედროვე სამყაროში გაიბლარა თუ არა ის ხაზი დაზვერვასა და კონტრდაზვერვას შორის, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ, რომ SBU არა მარტო უკრაინის ტერიტორიაზე, არამედ უკრაინის ტერიტორიის გარეთაც მოქმედებს აქტიურ ღონისძიებაზე და ერთ-ერთი ყველაზე გახმაურებული ასე ვთქვათ, ოპერაცია ეს ობობის ქსელი, აბლაბუდა, რაც ჩაატარეს, იყო, თანამედროვე სამყაროში ხო ერთ-ერთი უდიდესი ოპერაცია იყო თავისი შინაარსით, მაგრამ ასევე ეს არ იყო საგარეო დაზვერვის ან სამხედრო დაზვერვის ჩატარებული, ეს იყო უსაფრთხოების სამსახურის ჩატარებული, რომელიც, როგორც ვთქვით, თეორიულად საკუთარ ტერიტორიაზე უნდა მოქმედებდეს და რა შეიცვალა რამე თუ რითი შეიძლება აუხსნათ? მოდით ასე შევხედოთ ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით, შევხედოთ შემდეგნაირად. ჩვენ ახლა ვიცით, რომ უკრაინა არის აგრესიული სამხედრო მოქმედებების პირობებში და შესაბამისად იმ რაღაცა ტრადიციული წესების დაცვა, რომ ეს არ არის ჩემი კომპეტენცია და ამ საკითხზე მე არ ვიმუშავებ და მოდი თავისი კომპეტენციის ფარგლებში სხვა უწყებანი იმუშაოს, მე ვფიქრობ, რომ ეს საკითხი ასე ვთქვათ მოხსნილია დღის წესრიგიდან და შესაბამისად უწყებები უკრაინის შემთხვევაში ვიტყვი მოქმედებენ იმ შესაძლებლობის ფარგლებში, რაც იმ კონკრეტულ მომენტში მათ აქვთ. ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ ცალკეულ სახელმწიფოებში ეს საკითხი მართლაც რომ გადაეჯაჭვა ერთმანეთს და საქართველოსთან მიმართებაში ვიტყვი, ზოგადად ცნობილი ფაქტია, რომ უსაფრთხოების ფედერალური სამსახურიც არის საქართველოს საკითხით და საქართველოსთან მიმართებაში გარკვეული ოპერატიული ინტერესების მატარებელი დანაყოფი. წესით იგი უნდა მოქმედებდეს რუსეთის ფედერაციის ტერიტორიაზე და საქართველოსთან ან სხვა ინტერესის მქონე ქვეყნებთან დაკავშირებით უნდა მოქმედებდეს სხვა დანაყოფი. მაგრამ ასეთ საკითხი ასე დღის წესრიგში არ დგას. ისინი ჩაითვალა ალბათ რომ მათ გააჩნიათ გარკვეული ტიპის პოტენციალი ოპერატიული შესაძლებლობები, შემდეგ შესაბამისად პოლიტიკური ხელმძღვანელობის დავალებით ან სამსახურის ხელმძღვანელობის გადაწყვეტილებით მიღებული იქნება გადაწყვეტილება, რომ ეს პროცესი უნდა გაგრძელდეს და განვითარდეს. ანალოგიურ სიტუაციებს ხედავთ ახლა უკრაინასთან მიმართებაში. ამ კონკრეტულად აბლაბუდის თემასთან დაკავშირებით საჯაროდ ცნობილია, რომ ეს იყო უკრაინის უსაფრთხოების სამსახურის ოპერაცია. თუმცა ჩვენ ვერ გამოვრიცხავთ, რომ ამ პროცესში შესაძლოა სხვა ტიპის ორგანიზაციაც რაღაც კონკრეტულ ამოცანას ასრულებს. ეს ახლა ჩვენი განსახილველი თემა ვერ იქნება, შეიძლება ითქვას, რომ იყო უნიკალური ოპერაცია. სადაზვერვო ოპერაცია იყო, სამხედრო კომპონენტით, ბუნებრივია და ამ ოპერაციამ აჩვენა რა ტიპის პრობლემები ჰქონდა რუსეთის კონცადაზვერვო სისტემას და ეს პოტენციალი გამოყენებული იქნა უკრაინის უშიშროების სამსახურის მიერ მისი ამოცანის გადაწყვეტისათვის. რომ რუსეთის კონცადაზვერვო სისტემა რომ ყოფილიყო თქვა სიტყვაზე მოწოდების სიმაღლეზე და მას შეეფასებია რეალურად გამოწვევები, შესაძლოა უკრაინას გასჭირვებოდა ამ საკითხის ამ ფორმატით ასეთი მასშტაბური ფორმით განხორციელება. ფაქტია, ამან ჩვენ დაგვანახა რა ტიპის მომზადება აქვს უკრაინის უსაფრთხოების სისტემას და რა ტიპის გამოწვევების წინაშე დგას რუსეთის კონცადაზვერვო სისტემა. დღეის მდგომარეობით ეს ალბათ უფრო თქვენ კითხვასაც შეეხება, ეს ალბათ უფრო სპეცსამსახურების კულტურის ნაწილია. თუ იმ კომპონენტს გამოვრიცხავთ, რომ ვის რა შესაძლებლობაც გვაქვს, მოდი ის ვაკეთოთ, გარკვეულწილად კულტურის ნაწილიც არის. ამ შემთხვევაში უკრაინა რუსეთის თემა ცოტა სხვანაირი მაგალითია, მინდა ეს ორივე სახელმწიფო ერთმანეთს ებრძვის და ამ შემთხვევაში ვისაუბრეთ, რომ აი აქ უკვე გარჩევადობა ძნელია, სადაც არის შესაძლებლობა, რომ დანაყოფსაც აქვს პოლიტიკური ხელმძღვანელობის გადაწყვეტილებით ის იღებს ამ ოპერაციაში მონაწილეობას, მაგრამ დალაგებულ ურთიერთობებში სასურველია, რომ და ასეც არის, რომ ქვეყნის შიგნით მუშაობს უსაფრთხოების სისტემა, რომელშიც მათ შორის შედის კონტრდაზვერვა და ქვეყნის გარეთ განურჩევლად იმისა, საიდან იყო საწყისი აღებული ამ ოპერაციისა, ქვეყნის გარეთ მუშაობს სადაზვერვო ორგანიზაცია. ეს პირველ რიგში აყალიბებს ჯანსაღ ხედვას ქვეყნის შიგნით საკუთარი ეროვნული უსაფრთხოების საკითხებთან მიმართებაში, ეს ქმნის კარგ პირობებს უსაფრთხოებისა და სადაზვერვო ორგანიზაციების ეფექტიანი თანამშრომლობისა
ქვეყნის შიგნით და სადაც ხდება ერთმანეთისათვის სასურველი ხედვების, ინფორმაციის და მოსაზრებების გაზიარება და შემდგომში კოორდინირებული მოქმედება და ასეთი პრაქტიკა არის ძირითადად დასავლეთის ქვეყნებში. თუ საკითხი, ასე ვთქვათ, პორტირდება ქვეყნის შიგნით, სადაზვერვო ორგანიზაცია ვალდებულია ეს, ასე ვთქვათ, кейსი, საკითხი გადასცეს ქვეყნის შიგნით არსებულ დანაყოფს, რომელიც უფრო მოქნილია ქვეყნის შიგნით მოქმედებებში და მათთან კოორდინაციაში უხელმძღვანელოს ამ პროცესს, ანუ ჩართული იყოს ამ პროცესში. თუ საკითხი პორტირდება ქვეყნის გარეთ, შიდა ორგანიზაცია ვალდებულია სადაზვერვო ორგანიზაციასთან ერთად კოორდინაციაში იყოს და ასე ვთქვათ, მეთვალყურეობის ქვეშ გადასცეს ეს ყველაფერი სადაზვერვო ორგანიზაციას. ეს პრაქტიკა ალბათ ჩვენთანაც სამომავლო დასანერგი იქნება, ეს არ არის მარტო სპეციფიური საკითხი, ეს არის ასე ვთქვათ სამსახურებრივი ასე ვთქვათ კულტურა და თუ ადრე თუ გვიან ეს საკითხი ალბათ საქართველოშიც იქნება გასაკეთებელი და შესაქმნელი იქნება ამისთვის შესაბამისი პირობები, რათა ერთხელ და საბოლოო დაენერგოს და შეიქმნას ის საწყისი, საიდანაც შემდგომში უნდა მიიღონ უსაფრთხოების ორგანიზაციებმა გაიარონ ახალი ეტაპები განვითარებისათვის. ჩვენთანაც ჩვენც სწორება ამაზე უნდა ავიღოთ და ეს არის, თუმცა ალბათ იარსებებს ბუნებაში ისეთი ტიპის სპეციფიური საკითხები, რომლებიც დარჩება იმ ორგანიზაციების, ასე ვთქვათ, მემკვიდრეობაში თუ ასე ვთქვათ, პირადი მოხმარების თემაში, მაგრამ ეს ალბათ უკვე პოლიტიკური ხელმძღვანელობასთან შეთანხმებით მისაღები გადაწყვეტილება და ზოგადად ისე კი სასურველია რომ თემა იყოს ასე თუ ქვეყნის შიგნით გადმოდის აქტივობა ქვეყნის შიგნით არსებულმა ორგანიზაციამ უნდა იყოს ამაზე პასუხისმგებლობა თუ აქტივობა გადის ქვეყნის გარეთ მაშინ უნდა გადაეცეს ქვეყნის გარეთ არსებულ ორგანიზაციას. ესეთი პრაქტიკა არსებობს მათ შორის წამყვან სერიოზულ ნიშნულოვან დაზვერვისად თუ უსაფრთხოების ორგანიზაციების საქმიანობაში. დეტალებში აღარ შევარდნით. კი, მესმის. მე შეიძლება ბევრი კითხვა დავსვა, სადაც შეიძლება დეტალებში ვერ შევიდეთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცა მაინტერესებს. ერთ მომენტზე გავამახვილებ ყურადღებას, იმიტომ რომ კონცადაზვერვო და სადაზვერვო საქმიანობა ეს იმდენად სპეციფიურია, რომ ეს ქვეყნებს შორის ურთიერთობების თემას ეხება. და როცა ვსწავლობდი და შემდგომში მუშაობის დროსაც იკვეთება პოლიტიკური მიზანშეწონილობის საკითხი. ეს არის ერთ-ერთი საკმანძო მომენტი, რომელიც განსაზღვრავს სადაზვერვო და კონცადაზვერვო აქტივობების განგრძობადობას და ასე ვთქვათ, მათ პოტენციალს. ყოველთვის ამ ორგანიზაციების მიერ მოპოვებული ინფორმაცია, მოქმედებები თუ აქტივობები საბოლოო ჯამში ხდება პოლიტიკური განხელვის, პოლიტიკური ისტაბლიშმენტის განხელვის საგანი, ვინაიდან იგი პირდაპირ არის დაკავშირებული სხვა ქვეყნის უსაფრთხოების თემებთან. და შესაბამისად ეს ურთიერთობები შეიძლება გახდეს მწვავე განხელვის ან სხვადასხვა ფორმატებში, დახურულ თუ ღია ფორმატებში განხელვის საგანი. შესაბამისად, როდესაც კონკრეტულად ვიტყვი კონცადაზვერვო ორგანიზაცია გარკვეული ტიპის მოქმედებებს ანხორციელებს, ეს არის ასე ვთქვათ, ერთ-ერთი საუკეთესო ინსტრუმენტი, რომელიც აძლევს პოლიტიკურ ხელმძღვანელობას გარკვეული ტიპის ხედვას დაზუსტებულ ინფორმაციას კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. ამ საკითხის შემდგომი განვითარება რა მიმართულებით შეიძლება წავიდეს, ეს უკვე არის პოლიტიკური ხელმძღვანელობის გადაწყვეტილება. ეს შეიძლება დაამთავრდეს რაღაცა კონკრეტული ოპერაციის ჩავარდნით, გასაჯაროვებით, ფარული მოლაპარაკებების შედეგად რაღაცა პროცესის შეჩერებით, ჯელტმენური შეთანხმებით და უამრავი მაგალითი არსებობს ამისი სოფლიო პრაქტიკაში გარკვეულწილად რაღაცა საკითხებზე შეჯერებით და ერთმანეთის გაფრთხილებით და ასე შემდგომ და ასე შემდგომ. ანუ საკმაოდ საინტერესო თემაა, მაგრამ საბოლოო გადაწყვეტილებას კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ საბოლოო გადაწყვეტილებას მაინც იღებს პოლიტიკური ხელმძღვანელობა და ისინი განსაზღვრავენ კონკრეტული მოქმედებებმა რა ტიპის ზიანი ან სარგებელი შეიძლება მოუტანოს ქვეყნებს შორის ურთიერთობას. აქედან გამომდინარე, კლასიკური გაგებით კონცადაზვერვო სისტემა ეს არის უნიკალური ინსტრუმენტი, რომელიც ქმნის საინფორმაციო თუ სხვა ტიპის, ასე ვთქვათ, ბაზას პოლიტიკური ხელმძღვანელობისთვის კონკრეტული მოქმედებების განსაზღვრის ნაწილში. კი ბატონო. ჩვენ ვახსენეთ PSB და ის ფაქტი, რომ PSB არის პასუხისმგებელი საქართველოში სადაზვერვო საქმიანობაზე. საქართველოს უსაფრთხოების გარემოს ჭრილში რო გავაკეთოთ ანალიზი, რას ნიშნავს ეს
ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი დამოუკიდებლობისთვის და მე ეხლა დაიწყო კიდე თავიდან აღმოცენდა საუბარი ნეიტრალიტეტზე. აქვს თუ არა თუ რუსეთის შიდა უსაფრთხოების სამსახური არის ძირითადად პასუხისმგებელი საქართველოში სადაზვერვო საქმიანობაზე. ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ რუსეთი საქართველოს ტერიტორიას აღიქოვს როგორც შიდა ინტერესის, შიდა უსაფრთხოების ინტერესის სფეროს. ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ სხვა სამსახურებს არ აქვთ ინტერესი, მაგრამ ძირითადად უსაფრთხოების ფედერალური სამსახური არის ის ორგანიზაცია, რომელიც პოსტსაბჭოთა ქვეყნების მიმართ აქვს მომეტებული ინტერესი. ეს შეიძლება დაკავშირებული იყოს რიგი გარემოებებით იყოს გამოწვეული, ვინაიდან ასე ვთქვათ, მემკვიდრეობითი შესაძლებლობები და პოტენციალი და ცნობადობა იმ ქვეყნებისა, სადაც მას ინტერესი გააჩნია. თავის დროზე საბჭოთა კავშირის დროს კგბ-ს დაზვერვის ორგანიზაცია, დაზვერვის სისტემა, სხვა ტიპის ამოცანების გადაწყვეტით იყო დაკავებული, გაცილებით უფრო ვთქვათ, კრიტიკული და მნიშვნელოვანი და შესაბამისად შემდგომში პოსტსაბჭოთა ქვეყნებად ჩამოყალიბებული ქვეყნების მიმართ არ ქონდა, ასე ვთქვათ, მომეტებული ინტერესი. ჩვენ ვერ გამოვრიცხავ და დაზუსტებით ვიცით, რომ თავდაცვის სამინისტროს დაზვერვის მთავარ სამმართველოსაც ჰქონდა საქართველოსთან მიმართებაში ინტერესი. შესაბამისად შეიძლება ვთქვათ, რომ პრიორიტეტების ნაწილში FSB პირველი, პარალელურად რუსეთის თავდაცვის სამინისტროს სამხედრო დაზვერვის დანაყოფი და ალბათ მესამე ადგილზე უკვე საგარეო დაზვერვა. თუმცა ბოლო პერიოდში საგარეო დაზვერვის სამსახურის ხელმძღვანელობის მიერ გაკეთებული გარკვეული ტიპის განცხადებები საქართველოსთან მიმართებაში მიანიშნებს მათი ყურადღების ცენტრში საქართველოს კომპონენტის მოხვედრას. რაც შეეხება კითხვის იმ ნაწილს, FSB რამდენად განიხილავს საქართველოს როგორც ვთქვათ, მისი მომსახურების ნაწილს, რატომაც არა, მას აქვს ამის შესაძლებლობა, იგი იცნობს რეგიონს, მას ალბათ გააჩნია გარკვეული ტიპის პოტენციალი საკუთარი ამოცანების გადაწყვეტისათვის და სწორედ იქამდე მივედით, რაც წინა კითხვას ეხებოდა, ვისაც აქვს შესაძლებლობა და უფრო მეტი პოტენციალი, მან გადაიბარა და მან აიღო თავის თავზე ამ ამოცანის გადაწყვეტა. საერთო ჯამში გადაწყვეტილებას ხომ მოსკოვში კონკრეტული პოლიტიკური ხელმძღვანელობა იღებს და აქედან გამომდინარე პარალელურ რეჟიმში ძირითადი პასუხისმგებელი იქნება კონკრეტული დანაყოფი და პარალელურ რეჟიმში სხვა დანაყოფები ახდენენ საკუთარი ამოცანების გადაწყვეტას და საერთო ჯამში მაინც პოლიტიკური ხელმძღვანელობა იღებს გადაწყვეტილებას. რა ტიპის ინტერესი შეიძლება ჰქონდეს ყველა საკითხის მიმართ, რაც დაკავშირებულია მათი ეროვნული ინტერესების, რუსეთის ეროვნული ინტერესების გადაწყვეტასთან, მათ ამის მიმართ ექნებათ ინტერესი. მათ ამის კარგი გამოცდილება გააჩნია, ხა ჩვენ ამდენიც არ უნდა ვისაუბროთ, ერთ-ერთი უსერიოზულესი ორგანიზაცია იყო და საბჭოთა კავშირის დასვლის შედეგად გამოწვეული ეს ტრავმა მათ ასე ვთქვათ განავითარეს და ზუსტად ხედავენ და ალბათ ითვლება ერთ-ერთ სერიოზულ სადაზვერვო თუ უსაფრთხოების ორგანიზაციად რუსული უსაფრთხოების სისტემა. აქედან გამომდინარე საქართველოსთან ჩვენ რეგიონთან დაკავშირებით სხვა ქვეყნებთან მიმართებაში, რომლებიც თავის დროზე იყვნენ საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში, მათ ექნებათ მთელი რიგი ინტერესი, ეს არის პოლიტიკური, ეკონომიკური, საზოგადოებრივი საკითხებთან დაკავშირებით, სამხედრო თემატიკა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეს ინფორმაცია ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა, უნდა ვაღიაროთ, რომ ეს ინფორმაცია მუდმივად იქნება დაინტერესების საგანი. რაც არ უნდა კარგი ურთიერთობები ჩამოყალიბდეს ამომავლოდ სხვადასხვა დედაქალაქებთან, საქართველოს შემთხვევაში ვიტყვი, ყოველთვის უნდა გქონდეს ხედველობაში და ცხადად ხედავდეთ, რომ არსებული ურთიერთობები არ ნიშნავს ინტერესების გაქრობას. ინტერესები ყოველთვის იქნება, უბრალოდ რიგ შემთხვევაში იქნება აქტიურ ფაზაში, რიგ შემთხვევაში იქნება პასიურ ფაზაში. როდესაც სახელმწიფო ჩვენი ტერიტორიები აქვს ოკუპირებული, მისი სამხედრო შენაერთები და დიდი ალბათობით სპეციალური დანაყოფებიც არის კონცენტრირებული ცხინვალსა და სოხუმში, ბუნებრივია ინტერესი არის, ეს ცხადია, უსაფრთხოების სისტემისთვის არის უცხადესი მაგალითი იმისა, რომ ინტერესი არის ძალიან მაღალი, უნდა ვიყოთ მაქსიმალური ყურადღებით და თბილისის მიერ კონტროლირება ტერიტორიაზეც, ასე ვთქვათ, შეღწევადობის გარკვეული შესაძლებლობები და რესურსები იქნება ეფექტიანად გამოყენებული. ხა დეტალებში ვერ წავალთ, შესაბამისად შეგვიძლია, როგორ ვთქვათ, ასე ვთქვათ, მესამე თვალის პრინციპით გარედან დავაკვირდეთ პროცესს და უბრალოდ ვიმსჯელოთ რა ტიპის გამოწვევებთან შეიძლება გქონდეს საქმე.
ისინი შეეცდებიან გამოიყენონ ყველა მათ ხელთ არსებული რესურსი, დაწყებული ადამიანური რესურსებიდან დამთავრებული თანამედროვე ტექნოლოგიებით, რათა ჰქონდეთ მაქსიმალურად მეტი ინფორმაცია დაკავშირებული იმ საკითხებზე, რომლებიც არის შემადგენელი საქართველოს ეროვნული უსაფრთხოების. თუ რა ტიპის ინფორმაცია აქვთ მათ და როგორ მოქმედებენ, ეს უკვე არის სპეციფიური კვლევის საგანი და ამ მიმართულებით ერთ-ერთი საკვანძო როლი მათ შორის კონსადაზურო ორგანიზაციას აქვს და მათ შორის სადაზვერვო დანაყოფს ერთი ეძებს სხვა სივრცეში და მეორე ეძებს სხვა სივრცეში და ჯამში შეკვრის შემთხვევაში გვექნება გარკვეულწილად დაშვებითობის და ალბათობის დონეზე გარკვეულწილად მონახაზი თუ სად რა ტიპის მოქმედებებს ახორციელებს კონკრეტული სახელმწიფო ამ შემთხვევაში რუსეთი თავისი სადაზვერვო ამოცანების გადაწყვეტისათვის. კი ბატონო. ჩვენ ხშირად საუბრობთ ხოლმე ჰიბრიდულ ომზე და რომ ჰიბრიდული ომის ერთ-ერთი ძირითადი ელემენტი არის სადაზვერვო აქტიური ღონისძიებები, სადაზვერვო საქმიანობა, ასე შემდეგ. ჰიბრიდული ომის ერთ-ერთი უმთავრესი და ამ კიბერ ელემენტით გაძლიერებული თემა არის საინფორმაციო ფსიქოლოგიური ზეგავლენის აქტივობები. თანამედროვე სამყაროში, როდესაც ჩვენ ძირითადად სოციალური მედიიდან ვიღებთ ინფორმაციას, ვკითხულობთ სხვადასხვა პოსტებს, სოციალურ მედიას აქვს უდიდესი ზეგავლენა ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაზე და აზრის ფორმირების, განწყობების ფორმირების მიმართულებით. თუ ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ეს არის სადაზვერვო ძირითად სადაზვერვო აქტიურობა, რომ მოწინააღმდეგის მოსახლეობაში გააღვიო გარკვეული ტიპის განწყობები. არის თუ არა კონტრსადაზვერვო საქმიანობა, ამ ტიპის საქმიანობის ხელის შეშლა და ერთის მხრივ ხელის შეშლა და მეორე ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ საინფორმაციო ზეგავლენაზე, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული ადამიანის მოქალაქის პირადი ინფორმაციები და მათი აქტივობა სოციალურ ქსელში, ანუ სოციალური მედია, Google, Facebook, Twitter, არა აქვს მნიშვნელობა. ყველა აგროვებს რაღაცა ტიპის ინფორმაციას. ეკისრება თუ არა ვალდებულება ირიბად მაინც კონტრდაზვერვით საქმიანობაში ჩართულ პირებს, რომ რამენერად პრევენცია მოახდინონ თავისი მოქალაქეების ამ ტიპის ინფორმაციების გაჟონვის მიმართულებით. რა თქმა უნდა. მოდით საკითხს შევხედოთ შემდეგნაირად. ახლა ჰიბრიდული ოპერაცია კლასიკურად რო ვთქვათ, რომ ეს არის კონკრეტულად სადაზვერვო ორგანიზაციის აქტივობა, ამას ასე ვერ ვეთქვი. კი ბატონო. ეს არის ასე წარმოვიდგინოთ რამოდენიმე რგოლი, სახელმწიფოში შემადგენელი რამოდენიმე რგოლი, მათ შორის სპეცსამსახური, სხვადასხვა ტიპის ინსტიტუტები, ისინი მოქმედებენ ერთი კონკრეტული ამოცანის მისაღწევად, კონკრეტულ სახელმწიფოსთან მიმართულებით. მაგალითად, შეცვალონ საქართველოს მოსახლეობის დამოკიდებულება ევროკავშირთან მიმართულებით. მაგალითად, რომლის ნიშნებსაც ხედავთ. აქ ახლა იმის თქმა, რომ მარტო რუსეთის დაზვერვის სამსახური მუშაობს და მეტი არავინ, ეს ასე არა. იქ მუშაობს მთელი სისტემა. მეორე მხრიდან თუ მივდივართ იქითკენ და ეს 100-ია, ეს ლოგიკურია, თუ დაზვერვა მოქმედებს მათ შორის დაზვერვა ან რაღაცა სისტემა მოქმედებს ჩვენთან მიმართებაში, აქედანაც უნდა დაუპირისპიროთ სისტემა. კონტრდაზვერვო აქტივობა ანალოგიურად არის აქედან არსებული კონტრმოქმედებების ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი, რომელიც პასუხისმგებელია თავისი კვალიფიკაციისა და კომპეტენციიდან გამომდინარე კონკრეტული საკითხების გადაწყვეტაზე. ჩვენ აქედან უნდა დაუპირისპიროთ ანალოგიურად სისტემა. და ამ სისტემაში ერთ-ერთი როლი, ასე თქვა, საკვანძო როლი კონტრდაზვერვო სისტემას უკავია, უსაფრთხოების სისტემას უკავია, რათა მან მოსახლეობას მიაწოდოს რა ტიპის გამოწვევებთან გვაქვს საქმე. არა მარტო მოსახლეობას, პირველ რიგში პოლიტიკურ ისტებლიშმენტს, რათა მათ შეძლონ გადაანაწილონ გარკვეული ტიპის მოქმედებები და საზოგადოებაში უпростоრად სისტემამ, სახელმწიფო სისტემამ გადადგას ის ნაბიჯები, რაც უზრუნველყოფს ამ ჰიბრიდული ოპერაციებით მომდინარე საფრთხების პრევენციას. პირველ რიგში ეს არის მოსახლეობის ინფორმირება ყველა ვარიანტში, ეს არის მოსახლეობის ინფორმირება იმასთან დაკავშირებით, თუ რა ტიპის გამოწვევები შეიძლება წამოვიდეს ამ კონკრეტულ მიმართულებაზე, მათი ინფორმირებულობის ხარისხის გაზრდის და შექმნის დამატებით პოტენციალს იმისათვის, რათა სახელმწიფო გაუკლავდეს ამ გამოწვევებს და პარალელურად გაუადვილებს სახელმწიფო უწყებებს, ამ შემთხვევაში საქართველოს სახელმწიფო უწყებებს და მათ შორის უსაფრთხოების ორგანიზაციას დამზღვევი პრევენციული ღონისძიებების განხორციელებას. თუ კიდევ ერთხელ ვიტყვი, თუ იქიდან მოდის 5-6 ორგანიზაცია ან არხი, ასე ვთქვათ,
და შემოტევა ამ მიმართულებით ხდება, აქედანაც უნდა დაუპირისპიროთ 5, 6, 10 ან 3, უბრალოდ ეს მოქმედებები უნდა იყოს ქმედითი. ჰიბრიდული ოპერაციების ნაწილში სპეცსამსახურებს აქტიური როლი უკავიათ, შეიძლება ზოგადად პროგრამა, პროექტი, ხედვა და ნაბიჯები სწორედ რომ სპეცსამსახურების მიერ იყოს შექმნილი, მაგრამ მას ანხორციელებდნენ სხვადასხვა ორგანიზაციები, რომლებიც პირდაპირ თუ ირიბად იმყოფებიან სპეცსამსახურების გავლენის ქვეშ. ანალოგიური მექანიზმი უნდა დავახვედროთ აქედან, თუ გვინდა მივიღოთ სასურველი შედეგი. მოსახლეობის ინფორმირებულობა არის უნიკალური გამოსავალი, ანუ სწორი ინფორმირება თუ რა ტიპის გამოწვევებთან გვაქვს საქმე და უადვილებს სახელმწიფო სისტემას მის წინაშე, მის მიერ დასახული ამოცანების გადაწყვეტას. ამაში არსებითი როლი ბუნებრივია უსაფრთხოების ორგანიზაციას უკავია, ვინაიდან მან სწორი ინფორმაცია მიიტანოს პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღებ პირებთან, რომლებმაც უნდა ჩაშალონ შემდგომში გარკვეული ნაბიჯების გადასატანად ეს უკვე სხვა სახელმწიფო უწყებაში. ეს შეიძლება იყოს განათლება, ეს შეიძლება იყოს საგარეო საქმეთა სამინისტრო, ეს შეიძლება იყოს სიტყვაზე მართლმადიდებელი ეკლესია, რომელიც შეძლებს გარკვეულწილად მოსახლეობის, თქვათ, აზრის ფორმირებაზე გავლენის მოხდენას. ეს შეიძლება იყოს ეკონომიკის სამინისტრო, ეკონომიკური ბლოკი და ასე შემდეგ, და ასე შემდეგ და დამოკიდებულია იმაზე, რომ დავინახოთ სად რა კონკრეტულ მტკივნეულ წერტილებზე ხდება ზეგავლენა მოწინააღმდეგის მხრიდან და იქ უნდა დავახვედროთ ჩვენის ნაბიჯები, რაც მოგცემს შესაძლებლობას, რომ დავაზღვიოთ ეს მტკივნეული წერტილები და გავაძლიეროთ ეს კონკრეტული ადგილები ჩვენი ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე. სპეციფიურ ნაწილში ვიტყოდი, რომ კიბერსივრცეში, სოციალურ მედიაში რა მექანიზმებით მოქმედებს მოწინააღმდეგე, როგორ ახდენენ რეკრუტირებას, როგორ ახდენენ სიტყვაზე აზრის ფორმირებას, მის განვითარებას. ეს არის ძალიან სპეციფიური ტექნიკური კომპონენტი და ამ ტექნიკურ კომპონენტებზე სრულყოფილი ინფორმაციის ფლობა, მაქსიმალურად მეტი ინფორმაციის ფლობა მოგცემს აძლევს სახელმწიფოს იმის შესაძლებლობას, რომ დააზღვიოს სხვა ადამიანები მსგავსი ტიპის მოქმედებებისაგან თავის დაცვის მიზნით და შესაბამისად მათ შორის ადამიანებმა მიიღონ ხედველობაში, რომ მათი პერსონალური მონაცემები, მათი აქტივობები, მათი ხედვები, მათი გადაადგილება თუ ასე შემდგომ შესაძლოა წარმოადგენდეს სხვა ქვეყნების დაინტერესების საკითხს. პარალელურად საზოგადოებასთან აქტიური თანამშრომლობის მომენტი არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს ზრდის საკუთარი ეროვნული უსაფრთხოების სისტემის მიმართ მოსახლეობის ნდობის ფაქტორს. როდესაც მოსახლეობას აქვს ნდობა საკუთარი უსაფრთხოების სისტემის მიმართ, მაშინ უსაფრთხოების სისტემას უადვილდება კომუნიკაცია საზოგადოებასთან, მათი ინფორმირებულობა, ქმნის დამატებით შესაძლებლობებს საზოგადოების მომხრობისათვის, რათა გადაწყვიტოს ეროვნული უსაფრთხოების საკითხები და უადვილებს უსაფრთხოების სისტემას მის წინაშე მდგარი სპეციფიური ამოცანების გადაწყვეტას. როდესაც ნდობის ხარისხი გართულებულია, მაშინ საზოგადოება შენ ან გაფუჭებულია, ან კრიტიკულ მდგომარეობაშია, მაშინ საზოგადოება შენ არ აღგიქვამს როგორც საკუთარი ეროვნული უსაფრთხოების ინტერესების დამცველად და შესაბამისად შენს მიერ მიწოდებული ხედვა, მოსაზრება თუ რისკი თუ გამოწვევა მის მიერ შეიძლება იქნას იგნორირებული და ასე თქვათ არ ჩათვალოს საჭიროდ. პირველ რიგში ქვეყნის შინით ეგ საკითხია გადასაწყვეტი, რათა ასე თქვათ ბზარები, ეს უხერხული კომპონენტები, რაც არსებობს უსაფრთხოების ბლოკსა და საზოგადოებას შორის, რაც შეიძლება მალე იქნეს აღმოფხრილი, ვინაიდან ეს როგორც საზოგადოებისთვის, ასე უსაფრთხოების სისტემისთვის, ახლა ცოტა ორივისთვის ასარგებლოა. ახლა უსაფრთხოების სისტემა საზოგადოების შემადგენელია, ბუნებრივია, მაგრამ უნდა ვაღიაროთ, რომ გარკვეული ტიპის პრობლემები ამ ურთიერთობებში არსებობს. ჩვენი ამოცანა უნდა იყოს, რომ მაქსიმალურად მოკლე ვადებში შევიდეთ უსაფრთხოების სისტემის ამოცანა უნდა იყოს, რომ შევიდეთ ნდობაში ჩვენ საზოგადოებასთან, საზოგადოება დაგვეყრდნოს ჩვენი ამოცანების გადაწყვეტაში და ეს ეფექტიანი კომუნიკაცია გაცილებით გაამარტივებს ეროვნული უსაფრთხოების ბლოკში შემავალი სისტემების მოქმედებებს მოწინააღმდეგესთან მიმართებაში. კი ბატონო, ჩვენი გამოცდილებით რუსეთის ყოველ შემთხვევაში ძირითადი ერთ-ერთი ჰიბრიდული ომის, აი საინფორმაციო ზეგავლენის აქტივობის მიზანი არის ზუსტად სახელმწიფო სტრუქტურებსა და ადამიანებს შორის, მოქალაქეებს შორის
უნდობლობის გაღვივება და ვინაიდან ამით რთულდება ჩვენი ეროვნული უსაფრთხოების საკითხის დაცვა. კი ბატონო, გადაწყვეტა. ძალიან რთულ ფაზაში ვართ, როდესაც შეიძლება სრული სიმართლე ილაპარაკოს რომელიმე სახელმწიფო სტრუქტურამ და მოსახლეობის ძალიან დიდმა ნაწილმა უბრალოდ არ მიიღოს სერიოზულად ან არ დაიჯეროს და ეს პირველ რიგში მიუხედავად იმისა, რომ ხშირად უყვართ ხოლმე მოსახლეობისკენ ხელის გაშვერა, ხშირად თვითონ ხელისუფლების ეს იმდენად საზრუნველია. სპეციფიური სფერო, ამ შემთხვევაში მოსახლეობის დადანაშაულება არასწორი გზა არის. უსაფრთხოების სისტემა ვალდებულია მოსახლეობასთან იპოვოს საერთო ენა და მაშინ მიაწოდოს ის ინფორმაცია, რომელიც ვალდებულია რომ მიაწოდოს. ამის პრაქტიკული მაგალითები არსებობს. აქ არ არის მხოლოდ და მხოლოდ მოსახლეობაზე საუბარი ან საზოგადოების რაღაცა წრეებზე საუბარი. აქ საუბარი არის უსაფრთხოების სისტემის ანგარიშვალდებულებაზე ქვეყნის წინაშე. ამისთვის პრაქტიკული მაგალითები არსებობს, ეს რეალურად სამართლებრივად ეს ასედაც არის. ამის აქ გამოსავალი არის ერთი, რომ პოლიტიკური მდგენელი უნდა გაქრეს პირველ რიგში უსაფრთხოების სამსახურების, ასე ვთქვათ, საქმიანობაში, უნდა გაქრეს. გვინდა ეს ჩვენ თუ არ გვინდა, უნდა გაქრეს. უნდა იყოს სამსახური ორიენტირებული კონკრეტულად მის ფუნქციებში შემავალი საკითხების გადაწყვეტაზე. ანგარიშვალდებულება საქართველოს პარლამენტთან, ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი, სადაც არსებობს როგორც თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის ფორმატი, არსებობს დეობის ჯგუფის ფორმატი, ანგარიშვალდებულება სხვადასხვა კონფერენციების, დისკუსიების, გინდა ღია, გინდა დახურული ჩატარება საექსპერტო საზოგადოებასთან, რომელიც უფრო კვალიფიციურ, ასე ვთქვათ, კითხვებში და საკითხებში შედის, ვიდრე ჩვეულებრივი მომხმარებელი. შესაბამისად, ასეთ ტიპის ურთიერთობები ნელ-ნელა ქმნის იმ რეალურ საფეხურებს, რაც საბოლოო ჯამში ამყარებს უსაფრთხოების სისტემისა და საზოგადოების სხვა ნაწილის თანამშრომლობის ფორმატებს. მართალს ვძანებ, მოწინააღმდეგის ერთ-ერთი დაინტერესება არის სამსახურების დისკრედიტაცია, მისი სისტემური მოქმედების და პოტენციალის ჩამოშლა ან შერყევა და ამ შემთხვევაში მოწინააღმდეგეს გაცილებით უადვილდება მის წინაშე არსებული ამოცანების გადაწყვეტა, კოორდინაციის არარსებობა, ინფორმაციის გაცვლის არარსებობა. ეს არის, ასე ვთქვათ, ხარვეზები, რომლებიც რეალურად მოწინააღმდეგეს უადვილებს ამოცანების გადაწყვეტაში და ჩვენთვის პრობლემა, რათა ჩვენ გადავწყვეტოთ ჩვენი ეროვნული ამოცანები. იმედი მაქვს, რომ ეს საკითხი დროთა განმავლობაში ადეკვატურად იქნება აღქმული და ერთხელ და საბოლოოდ შევქმნით იმ სისტემას, რომელიც მისცემს ჩვენს უსაფრთხოების ბლოკს ეფექტიანად თავიანთი კომპეტენციის ფარგლებში პოლიტიკური მდგენელის გარეშე საკუთარი ამოცანების გადაწყვეტისა. კი ბატონო. ეხლა დავსვავ რამდენიმე კითხვას და ნახოთ რაზე შეიძლება პასუხის გაცემა. ხშირად ყველაზე მეტად აინტერესებთ ხოლმე ამ კონკრეტულად კონტრდაზვერვით საქმიანობაში, როგორ ხდება აგენტების გამოვლენა, მოწინააღმდეგესთან მუშაობა და ასე შემდეგ. როგორ იცვლებოდა ბოლო 30 წლის განმავლობაში ეს ტექნიკები და ტექნოლოგიები თანამედროვე ტექნოლოგიებთან ერთად? რთული საკითხია. ეს არის ტექნიკა, რომელიც სახელმწიფო საიდუმლოების შემადგენელია. შესაბამისად, ახლა დეტალებზე ვერ ვისაუბრებ, ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ სამსახურები ვალდებულები არიან დაეწიონ თანამედროვე გამოწვევებს, ჰქონდეთ ინფორმაცია იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომელსაც შესაძლოა მოწინააღმდეგე იყენებდეს და შექმნან, ასე ვთქვათ, გადამზღვევი მექანიზმები, რათა დროულად მოიპოვონ ის ინფორმაცია, რომელიც შეიძლება აღმოჩნდეს საწყისი კონკრეტული მოქმედებების განხორციელებისათვის. დანარჩენს ნამდვილად ვერ გეტყვით, იმიტომ რომ საათ, როგორ, რა ვითარებაში, რა ძალებით, რა საშუალებებით აქ ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ დროთა განმავლობაში ეს სისტემა იხვეწება, ვითარდება და სრული შემთხვევაში პოტენციალიც იზრდება და გაიზრდება. კი ბატონო. დღესდღეობით როგორ შეიძლება ითქვას, ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი დაზვერვით და კონტრდაზვერვით საქმიანობაში არის ადამიანური რესურსი, ტექნოლოგიები თუ რამე სხვა მიმართული? ვინაიდან საბოლოო ჯამში გადაწყვეტილებას მაინც ადამიანი იღებს, ადამიანური რესურსი ერთ-ერთი საკმანძოა და ბუნებრივია, იმიტომ რომ რაც არ უნდა ინფორმაცია გქონდეს მოპოვებული კონკრეტულად ტექნოლოგიური არხებით ან სხვა ტიპის შესაძლებლობებით, საბოლოო ჯამში სტრატეგიულ გადაწყვეტილებას იღებს ადამიანი. და შესაბამისად ადამიანური რესურსი, ასე ვთქვათ, აგენტურული პოტენციალი გაცილებით
ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ახლა ზოგადად რო თქვა საინფორმაციო ნაკადი რო შევაფასოთ, ასე თქვა რა, დღეს თანამედროვე პირობებში ჩვენი ინტერესის სფეროში შემავალი საკითხების დაახლოებით 95, 96, 94% მაინც ღია სივრცეში არსებობს. უბრალოდ ამას ჭირდება კარგი სპეციალისტი, კარგი ჯგუფი, პირთა ჯგუფი, კარგი ანალიტიკოსები, რომლებიც საჭირო ადგილზე იპოვიან იმას, რაც მათ აინტერესებს, შეაფასებენ, დადებენ დასკვნას, შესაძლოა განსაზღვრონ სამომავლო მოქმედების გეგმა, მაგრამ არსებობს რაღაცა ტიპის ინფორმაციები, რომლებიც არსად არ არის და არის ადამიანთა ტვინებში და არის მათ ასე ვთქვათ, გადაწყვეტილებებში. რიგ შემთხვევაში მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღების დროს ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ადამიანურ ფაქტორს და ადამიანის დამოკიდებულებას რიგ საკითხების მიმართ. ასე რომ ვთქვათ, რომ გავმიჯნოთ ერთმანეთისგან ძალიან ძნელი იქნება, ვფიქრობ, რომ თანამედროვე ტექნოლოგიებიც მათ შორის არის ადამიანურ შესაძლებლობებთან დაკავშირებული კომპონენტი. ადამიანს ყოველთვის ექნება დაზვერვისა და კონცადაზვერო მოქმედებების დროს ერთ-ერთი საკვანძო მნიშვნელობა, ვინაიდან ადამიანი იღებს გადაწყვეტილებას გარკვეული მოქმედების განხორციელებაზე, გარკვეული მოქმედების არგანხორციელებაზე, რაღაცა პროცესის შეფასებაზე და ეს არის ის ადამიანები, ეს არის ის რაღაცა სამიზნე ტარგეტი, რომელიც გავლენას ახდენს ხვალინდელ დღეზე, ზეგინდელ დღეზე, ან შესაძლოა მონაწილეობდა წარსულში რაღაც პროცესში. ვერ გავმიჯნავ, ურთიერთდაკავშირებულია, გააჩნია რა ტიპის ამოცანის გადაწყვეტის წინაშე ვდგავართ, თუმცა ადამიანური ფაქტორი არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი, ძალიან საინტერესო, ძალიან სპეციფიური, მაგრამ არანაკლებ თანამედროვე ტექნოლოგიები და ასე შემდგომ. ასე ვთქვათ, შერწყმული ერთმანეთის გარეშე პრაქტიკულად წარმოუდგენელია, სუბიექტურად მე ვიქნები სუბიექტური, ვფიქრობ, რომ ადამიანური კომპონენტი არის ძალიან სპეციფიური და კიდევ ერთხელ გამეორდები, ვინაიდან სწორედ რომ ადამიანი იღებს გადაწყვეტილებას რიგ საკითხებთან დაკავშირებით. და აქედან გამონია საბოლოო ჯამში გადაწყვეტილების მიღების პირის მიმართ ინტერესი ბუნებრივია ყოველთვის არის მომეტებული ინტერესისაგან. რამდენად შეივსება ამ ინტერესის მიმართ თანამედროვე ტექნოლოგიებით, სხვადასხვა ტიპის მოქმედებით, სხვა ადამიანების გამოყენებით ეს პროცესი, ეს უკვე ტექნიკის ამბავია რა, ასე ვთქვათ. კი ბატონო. კიდევ ერთი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, როდესაც საუბარი გვაქვს გავლენის ოპერაციებზე. იქ ადამიანური ფაქტორი, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი საკვანძო. კიდევ ერთი კითხვა, რომელიც ხშირად ისმის ხოლმე, რომ ეს სამსახური ძალიან სპეციფიური სამსახური არის მიმართულება, რომელსაც სწავლობ კეთებით, ანუ სტრუქტურაში დასაქმებული როცა ხარ სწავლობ, არის ეს სამსახური, რომელსაც კონკრეტული რაღაც ბექგრაუნდი ჭირდება განათლების მიმართულებით, თუ თვითონ სტრუქტურას აქვს იმის შესაძლებლობა, რომ მისთვის საინტერესო პირები მოიზიდოს და შემდეგ შესაბამისი განათლება მისცეს. როდესაც ჩვენი შეხვედრის დასაწყისში საუბრობდით, რომ კონცადაზვერო საქმიანობაზე კონდაზვერის დეპარტამენტია მაგალითად პასუხისმგებელი, იქ ხედავს რა ტიპის გამოწვევები შეიძლება იყოს პირობითად ხვალზე და ახლო მომავალში. შესაბამისად იგი განსაზღვრავს რა ტიპის კადრები სჭირდება მას და ამ კადრების მოძიების პროცესში ბუნებრივია, ასე ვთქვათ, ქვეყნის შიგნით ახდენს ოპერირება საინტერესო ცოდნის გამოცდილებისა თუ უნარების მქონე ადამიანების შესარჩევად. თეორიული ცოდნის მიღება აუცილებელია, ვინაიდან პრაქტიკული ცოდნის დაშენება სწორედ რომ თეორიულ ცოდნაზე ხდება. სასურველია, რომ თეორიული ცოდნა მაქსიმალურად მიახლოებული იყოს პრაქტიკულ მოქმედებებთან და სწორედ საერთაშორისო თანამშრომლობის ფორმატზე, როდესაც ჩვენ საუბრობდით, ამას გულისხმობდი, რომ რეალურად პარტნიორებმა დაგვანახონ და გვითხრან დღეს რა ტრენდები და დღეს რა ტიპის გამოწვევებია, რათა ჩვენ მოვასწროთ და შევძლოთ ჩვენი კადრების გადამზადება. პრაქტიკა მაინც უნიკალურია. ზოგადად ერთია რა წერია ფურცელზე და მეორეა რა ხდება რეალურად ცხოვრებაში. ჩემი პირადი მაგალითით ვიტყვი, როდესაც დავამთავრე ეს უსაფრთხოების აკადემია და ვფიქრობ, რომ ნორმალური განათლება იმასთან დაკავშირებით თუ რას წარმოადგენდა დაზვერვისა და კონცადაზვერო საქმიანობის ძირითადი პრინციპები, სამუშაო ველზე სიტუაცია შეცვლილი დამხვდა, ანუ პრაქტიკა სხვანაირი იყო. გარკვეულწილად ახლოს უყოფი იყო თეორიასთან, მაგრამ არსებობდა საკვანძო მომენტებში რაღაცა სხვაობა. ეს შეიძლება იყოს, ვთქვათ,
იყო იმით გამოწვეული, რომ ჩვენ მაინც საბჭოთა პერიოდიდან არსებული ცოდნისა და გამოცდილების მქონე კადრებთან და მასალებთან ჰქონდა წვდომა და შესაბამისად რეალურ ცხოვრებაში კიდევ სხვა იყო. თეორია ძირითად პრინციპებთან დაკავშირებით ვიტყოდი, რომ თეორია უნდა იყოს მაქსიმალურად მიახლოებული პრაქტიკულ რეალობასთან, რაც დღეს ხდება და ბევრი პრაქტიკული მოქმედებები, მათ შორის პრობლემური არ არის ეს ახლა პრობლემების არსებობის პირობებში ხდება სწორედ რომ პერსონალური, პროფესიული უნარების განვითარება და ექსტრემალურ სიტუაციებში მოქმედების უნარების ჩანერგვა კონკრეტული ოფიცრების ქმედებებში პრაქტიკა არის ყველაზე კარგი გამოსავალი, რომ სწრაფად მოკლე ვადებში დავეწიოთ თანამედროვე მუშაობის სპეციფიურ მიმართულებებს. აკადემია ისე ფუნქციონირებს? სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ბაზაზე არსებობს სასწავლო ცენტრი, სადაც დიდი ალბათობით ერთ-ერთი მიმართულება მათ შორის იქნება კონცადაზურო საქმიანობის შესახებ ინფორმაციის მიღება. კი ბატონო. ჩვენ ვისაუბრეთ კონკრეტულ მაგალითებზე, უკრაინის მაგალითზე, სხვადასხვა ეპიზოდებში განხილული გვაქვს ისრაელის აქტივობები ირანში, ასე შემდეგ. ძალიან საინტერესო არის საქართველოს მაგალითზე თუ შეგვიძლია დავანახოთ ადამიანებს, მაყურებელს, კონტრდაზვერვა, ასე ვთქვათ, მოქმედებაში როგორ ფუნქციონირებს. ხო, საინტერესოა. მე მახსოვს 2006 წელს ეს ცნობილი ფაქტი იყო, რუსი ჯაშუშების საქართველოსთან გაძევება, რასაც შემდგომში თბილისსა და მოსკოვის შორის გართულებული პოლიტიკური ურთიერთობები მოყვა და შემდგომში განვითარებული მოვლენები გვახსოვს, გერევეზე სამხედრო ბაზის რაღაცა თანამშრომლების ისინი იყვნენ რუსეთის თავდაცვის სამინისტროს სამხედრო დაზვერვის დანაყოფის თანამშრომლები თუ არ ვცდები და ეს იყო ერთ-ერთი გახმაურებული ფაქტი, ანუ თვალნათელი მაგალითი როგორ განვითარდა სადაზვერო და კონცადაზვერო დანაყოფების ურთიერთობა საქართველოში, რა ტიპის მოქმედებები განახორციელა საქართველოს და რა ტიპის, თქვათ, განვითარება ხდება თბილისსა და მოსკოვის შორის ამ ურთიერთობებში. სხვა ფაქტებიც არსებობს, ალბათ საჯარო ალბათ არ არის და ალბათ არის, არ ვიცი, ვერ გეტყვით. ზოგადად კიდევ იმ საკითხს დაუბრუნდები, რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ დღეს კონცადაზვერო სისტემას ვიცი რა იქ დასაქმებული კადრების პროფესიული შესაძლებლობები, დარწმუნებული ვარ, რომ მათ ექნებათ აუცილებლად კონკრეტული ინფორმაციები, კონკრეტული აქტივობების შესახებ. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს იმდენად სპეციფიური საკითხია, რომ კონცადაზვერის დანაყოფი ვერაზოს ვერ მოახდენს იმის ინიცირებას, რა ტიპის მოქმედებები შეიძლება მან განახორციელოს. მან პოლიტიკურ ხელმძღვანელობას უნდა შესთავაზოს მოდელები, რა შემთხვევაში რა მოქმედებებს უსაფრთხოების კონტექსტში რა ტიპის შესაძლო განვითარებები შეიძლება მოჰყვეს. გადაწყვეტილებას ამაზე იღებს პოლიტიკური ხელმძღვანელობა, ვინაიდან მათი თვალსაჩინო უფრო ფართოა და ჩვენ ახლა სპეცსამსახურები შეიძლება საკითხს პროფესიულ ჭრილში ხედავდეს, მაგრამ საკითხის გადაწყვეტის დროს ეს შეიძლება დამაზიანებელი ან ხელისშემწყობი აღმოჩნდეს კონკრეტულ დედაქალაქებთან ურთიერთობების ნაწილში. შესაბამისად, ეს არის კიდევ ერთხელ ინსტრუმენტი, რომელიც ქმნის პირობებს სახელმწიფოს პოლიტიკური ხელმძღვანელობისათვის კონკრეტულ მიმართულებებზე, კონკრეტული გადაწყვეტილებების მიღებისათვის და გადაწყვეტილებას იღებს პოლიტიკური ხელმძღვანელობა. კი, ჩვენ ხშირად საუბრობთ ხოლმე, ანუ მოდის ხოლმე კრიტიკა საზოგადოებიდან, რომ აი ამდენი ხანი არც ერთი ჯაშუში არ დაუჭერიათ. ეს აბსოლუტურად არ ნიშნავს, რომ აქტივობები არ მიმდინარეობს და ბევრი საკრიტიკო არის სხვადასხვა მიმართულებით, მაგრამ ის, რომ საჯაროდ რაღაც ვიღაცა არ დაიჭირეს და არ გააძევეს, ეს არ არის არაფერს არ ნიშნავს. ეს დანამდვილებით ავსი. ხო, ამიტომ ყველაზე ნაკლები ამაში კრიტიკა ეკუთვნის კონცადაზვერო დანაყოფს, ვინაიდან ჩვენ არ ვიცით ხა შინით რა ხდება და ეს არ არის ჩვენი კვლევის საგანი, მაგრამ ასე ვთქვათ, სუფთა ადამიანურად მოქალაქეობა პროფესიულად შეიძლება ვთქვათ, რომ ყველაზე ნაკლები კრიტიკა ამ სპეციფიური ამოცანის გადაწყვეტილების შემსრულებელ დანაყოფს ეკუთვნის. ეს პრობლემა ალბათ სხვაგან არის. და ის რომ ვთქვათ კონკრეტული ქვეყნის საქართველოს მაგალითზე არ ვიტყვი, კონკრეტული ქვეყნის კონცადაზვერო სისტემა რაღაცა
5 წლის სტატიკურად რაღაცა სტატისტიკის გამყარებისთვის რაღაცა ტიპის მოქმედებებს არ ახორციელებს, ეს იმას არ ნიშნავს, რომ მათ ინფორმაცია რა აქვთ, რა ხდება მათი ქვეყნის ტერიტორიაზე და რა ტიპის სადაზვერვო აქტივობებს ისინი ხედავენ, როგორც საკუთარი ქვეყნის მიმართ, კონკრეტულ სამიზნე ჯგუფებზე, ასევე როგორ იყენებს მოწინააღმდეგე სპეციალური სამსახურები, სადაზვერვო ორგანიზაციები მათი ქვეყნის ტერიტორიას გარკვეული ტიპის მოქმედებების განხორციელებისათვის, რომელიც შეიძლება პირდაპირ არა, მაგრამ მირიბად იყოს დაკავშირებული ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებასთან. აქედან გამომდინარე, მე ვთვლი კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ყველაზე ნაკლები პრეტენზია ამ საკითხთან მიმართებაში საზოგადოების მხრიდან კონკრეტულად ამ ამოცანის განმახორციელებლად დანაყოფთან არის და ვითვალისწინებთ რა შავი ზღვის რეგიონში არსებულ, ასე ვთქვათ, უსაფრთხოების დღევანდელ გარემოს და ჩვენს ადგილმდებარეობას და ჩვენს გარშემო არსებულ სიტუაციას დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს ტერიტორია იქნება ერთ-ერთი საინტერესო პლაცდარმი გარკვეული ტიპის მოქმედებებისათვის და შესაბამისად დარწმუნებული ვარ, რომ სპეციალურ სამსახურებს გარკვეული დოზის ინფორმაცია ამ აქტივობებთან დაკავშირებით წესით უნდა ჰქონდეთ. კი. თუ შეგვიძლია 2006 წლის ოპერაცია რაც ვახსენეთ, რა დეტალებზე ვისაუბროთ, რა ხან გასაჯაროვებული არის? ეს იყო როგორც მახსოვს, ეს იყო რუსეთის თავდაცვის სამინისტროს ამიერკავკასიის სამხედრო ოლქის კონკრეტული სამხედრო მოსამსახურეები, რომლებიც ცდილობდნენ მათი დაინტერესების საკითხებზე ინფორმაციის შეგროვებას და მე როგორც მახსოვს, მათ მიმართ უკვე მიღებული იქნა პოლიტიკური გადაწყვეტილება და მოხდა ამ პერსონების გაძევება ქვეყნიდან, persona non grata და ზოგადად გაძევება, რასაც მოხდა შემხედრი ნაბიჯები რუსეთის ფედერაციის მხრიდან გახსოვთ ბორტებში, ავიაბორტებზე საქართველოს მოქალაქეების შეყვანისა და მათი საქართველოში გამოგზავნის საკითხი, გახსოვთ სავაჭრო ურთიერთობებში, ეკონომიკურ პარტნიორობაში გაჩენილი გარკვეული შეზღუდვები, ეკონომიკურ სფეროში თანამშრომლობის გამწვავება და გარკვეული ტიპის სანქციებიც იყო, ასე დეტალები არ მახსოვს, ანუ მაგიტომაც ვამბობ, ანუ პოლიტიკურ კონტექსტში გადადის მე ასეთ ტიპის რა ტიპის მოქმედებებს ახორციელებდნენ ეს მოქალაქეები ამის თავის შევიკავებს, ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ ისინი ახდენდნენ მათი ქვეყნის სადაზვერვო ინტერესებთან დაკავშირებული ამოცანების განხორციელებას სხვადასხვა გზებითა და საშუალებებით. და შესაბამისად იმ დროინდელმა უსაფრთხოების სისტემამ შეძლო გარკვეული ტიპის ინფორმაციის შეგროვება იმასთან დაკავშირებით, რათა პოლიტიკურ ხელმძღვანელობას მიეცა შესაძლებლობა გარკვეული მოქმედებები განეხორციელებინა. რამდენად სწორი იყო ამის შეფასებაში ჩვენ ვერ შევართ ახლა ნამდვილად. იმ დროს იმ კონკრეტულმა პოლიტიკურმა ესტაბლიშმენტმა ასეთ ტიპის გადაწყვეტილება მიიღო. შესაბამისად ეს იყო და ეს. კი ბატონო, გასაგებია. ბოლო კითხვას დავსვავ და შეგვიძლია ამით დავასრულოთ. ჩვენ ხშირად გვესმის ხოლმე, რომ სხვადასხვა რუსეთისზე რო ვისაუბროთ, რუსეთის სხვადასხვა აქტივობებს დასავლურ ქვეყნებში მოჰყვება ხოლმე საელჩოებიდან ხალხის გაძევება, ასე ვთქვათ, მათი სადაზვერვო საქმიანობაში მხილება და ასე შემდეგ. საელჩოებს ხშირ შემთხვევაში აქვს ხოლმე კონკრეტულად რუსულ საელჩოებს სადაზვერვო საქმიანობის მართვის და ქსელების აწყობის ფუნქცია. რა საფრთხეებს შეიცავს ყოველ შემთხვევაში საქართველოსთვის რუსეთის საელჩოს არსებობა, ჩვენთან არ არის რუსეთის საელჩო, არის განყოფილება და რამდენად ზღუდავს ეს რუსულ სადაზვერვო აქტივობას თუ არა აქვს, არ შეიძლება არ გქონდეს ასე ვთქვათ გავლენა. დავიწყოთ კითხვის პირველი ნაწილით, გახსოვთ რუსეთ-უკრაინის ომი ახალი დაწყებული იყო და ამას მოყვა მასიურად ევროპული ქვეყნებიდან რუსი დიპლომატების გაძევება. ეს ჩვენ გვაძლევს ვარაუდს და საფუძვლიან ვარაუდს იმისა, რომ ადგილსამყოფელი ქვეყნების უსაფრთხოების სისტემებს ჰქონდათ ინფორმაცია ცალკეული პირების, რომლებიც მუშაობდნენ რუსეთის დიპლომატიურ მისიებში ადგილსამყოფელ ქვეყნებში სადაზვერვო აქტივობების შესახებ, შესაბამისად მათ მიიღეს ზომები, მიიღეს პოლიტიკური გადაწყვეტილება და სადაზვერვო აქტივობების განმახორციელებელ პირებს ან სადაზვერვო ორგანიზაციებთან დაკავშირებულ ადამიანებს მიუთითეს ქვეყნის დატოვების თაობაზე და მათ რაღაცა პერიოდები მისცეს, რიგ შემთხვევაში იყო 72 საათი, რიგ შემთხვევაში იყო დაუყოვნებლივ, როგორც მახსოვს იყო იქ სამთვიანი ვადები, მათ მოუწიათ ქვეყნის ტერიტორიის დატოვება.
დიპლომატიური მისიები ზოგადად ეფექტიანად, აქტიურად გამოიყენებოდა საბჭოთა კავშირის დროს სადაზვერვო ამოცანების განხორციელებისათვის. ეს არის დამატებითი უსაფრთხოების გარანტია, როდესაც ადამიანს აქვს დიპლომატიური იმუნიტეტი და დიპლომატიური იმუნიტეტის ფლობის შემთხვევაში სადაზვერვო ამოცანის განხორციელებ პირს აქვს გარკვეულწილად საკუთარი თავის და მოქმედებების დაცვის შესაძლებლობა. ასევე ეს არის კარგი შესაძლებლობა ჰქონდეს კომუნიკაცია იმ სივრცესთან, იმ სამყაროსთან, სადაც არსებობს სპეცსამსახურების დაინტერესების ინფორმაცია და შესაძლებლობები. საქართველოში დიპლომატიური მისია, რუსეთის დიპლომატიური მისია რამდენად შეიძლება იქნეს გამოყენებული, ბუნებრივია იქნება გამოყენებული, აქ არც კი არსებობს ამაზე კითხვა და დიპლომატიური მისია მათი წარსულიდან სპეცსამსახურების საქმიანობაში დამკვიდრებული პრაქტიკიდან გამომდინარე აუცილებლად იქნება გამოყენებული რუსეთის შესაბამისი სპეციალური სამსახურების მიერ მათ წინაშე არსებული რიგი ამოცანების გადაწყვეტისათვის. მხოლოდ საელჩო შეიძლება იყოს გამოყენებული, არა, რა თქმა უნდა, ალბათ სხვა პოტენციალიც არსებობს და ეს პოტენციალიც ბუნებრივია არსებობს და ეს შეიძლება იყოს ეკონომიკის მიმართულებით, შეიძლება იყოს სამოქალაქო თანამშრომლობის მიმართულებით, შეიძლება იყოს ერთჯერადი გამოყენების აქტები და ასე შემდგომ. სფერო ძალიან მრავალფეროვანია და ასე თქვათ პრაქტიკულად გამოყენებადია და მიღებულია პრაქტიკაში. უბრალოდ დიპლომატიური მისიები ყოველთვის ითვლებოდნენ ასე თქვათ საკვანძო ადგილად, სადაც ხდებოდა სადაზვერვო მიმართულებით არსებული ინფორმაციის კონცენტრაცია. და როგორც პრაქტიკა აჩვენებს საბჭოთა კავშირის პერიოდში და შემდგომშიც დიპლომატიურ მისიებში ყოველთვის იყვნენ ადამიანები, რომლებიც პასუხისმგებლები იყვნენ კონკრეტულ ქვეყანასთან მიმართებაში სადაზვერვო აქტივობების შესახებ ინფორმაციის შეგროვებაზე, ანალიზზე, სამომავლო გეგმების განსაზღვრაზე და დედაქალაქიდან მიღებული სტრატეგიული ამოცანების განხორციელებზე. ეგრეთ წოდებული რეზიდენტები, რომლებიც წარმოადგენენ სხვადასხვა მიმართულებით მომუშავე ინფორმატორების, მზვერავების თუ სადაზვერვო ინფორმაციასთან წლომის მქონე ადამიანების მიერ მოწოდებული ინფორმაციის შემაჯამებელ და ხელმძღვანელ პირებს, რომლებიც მათ შორის ლოკალურ დონეზე ხელს უწყობენ და მართავენ გარკვეული ტიპის მოქმედებებს. და აქედან გამომდინარე სრულიად ლოგიკურია, რომ ეს შესაძლებლობა და პოტენციალი საქართველოშიც იქნება გამოყენებული, სხვა ქვეყნებშიც იქნება გამოყენებული და არის გამოყენებული, ამაში დასამალი აფრი არ არის. დიპლომატიური მისია, იმუნიტეტის მქონე სხვა წარმომადგენლობები ყოველთვის წარმოადგენდნენ სპეციალური სამსახურების თავშესაფარს, ასე თქვათ, იმიტომ რომ ეს არის კარგი შესაძლებლობა საკუთარი ამოცანების გადაწყვეტისათვის, საკუთარი ოფიცრების უსაფრთხოების უზრუნველსაყოფად და ლავირებისათვის ამოცანების გადაწყვეტილების მიღების დროს. ჩემი სურვილი იქნება, რომ ამ თემებთან დაკავშირებით ხშირად გავმართოთ დისკუსიები, ვინაიდან უსაფრთხოებისა და დაზვერვისა და უსაფრთხოების საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა, რომელიც ჩვენი უსაფრთხოების სისტემისთვის არის ესეთი საკვანძო მიმართულება. მინდა კიდევ ერთხელ ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაგიხადო ამ საკითხის მიმართ ასეთი ინტერესისათვის და პრაქტიკულად იმის თქმა მინდა, რომ რეალურად, როდესაც საზოგადოება იქნება მაქსიმალურად ინფორმირებული თუ რა ტიპის გამოწვევების წინაშე დგავართ ჩვენ უსაფრთხოების კონტექსტში, დობის აღდგენის კომპონენტი არის საზოგადოებასთან მაქსიმალური საუბრები და მათთვის იმ ინფორმაციის გაზიარება დასაშვებ ფარგლებში, რომლებიც წარმოადგენენ ეროვნული უსაფრთხოების სისტემის საკვანძო კომპონენტებს. და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ამისათვის და ვფიქრობ, რომ რიგი რეფორმების განხორციელების შემდგომ ჩვენს უსაფრთხოების სისტემას ექნება კარგი პოტენციალი რეგიონში ერთ-ერთი საკვანძო მოთამაშე ფიგურა გახდეს და შეასრულოს ის ამოცანები, რომლის წინაშედაც დგას დღეს ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების სისტემა. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და ძალიან საინტერესო საუბრისთვის. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს რეფორმები მალე განხორციელდება, იმიტომ რომ საქართველოს ნამდვილად აქვს გეოგრაფიული მდგომარეობაც და გეოპოლიტიკური მდგომარეობაც იმისთვის, რომ
ამ რეგიონში საკვანძო როლი ითამაშოს ძალიან ბევრი მიმართულებით და იმედი მაქვს მოვესწრებით ამ თემას. ძალიან დიდი იმედი მაქვს. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ბევრ თემაზე, რა თქმა უნდა, ბუნებრივია ვერც ღიად ვერ ვისაუბრებთ, მაგრამ ამ თემაზე პრაქტიკულად არ არსებობს ინფორმაცია და კარგია რომ რაღაცა საიდანღაც შეგვიძლია დავიწყოთ საუბარი, ხალხი დავაინტერესოთ ამ მიმართულებით, იმიტომ რომ სამწუხაროდ ძალიან ჩაკეტილი, იმაზე ჩაკეტილია, ვიდრე ლოგიკურად უნდა იყოს ეს მიმართულება და მადლობა პირადად შენ რომ ამ თემაზე ასე აქტიურად საუბრობ და არასდროს უარს არ ამბობ ხოლმე რომ მეწვიო და იმედი მაქვს კიდევ მეწვიო. აუცილებლად. მადლობა და წარმატებები თქვენ. გაიხარეთ და დიდი მადლობა თქვენ ბოლომდე რომ გვიყურეთ. კიდევ ერთხელ გთხოვთ მოიწონოთ ჩვენი ვიდეოები, იაქტიუროთ კომენტარებში და გამოიწეროთ ჩვენი YouTube-ის გვერდი.